გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. მადლობას გიხდით მოგზაურობისთვის, დასწრებისთვის. მე ვარ თემურ კურცხალია, ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში ჩართული ტექნოლოგიების ექსპერტი და ჩემთან ერთად ვებინარზე იქნება ქალბატონი რუსუდან გონაშვილი, ასევე ტექნოლოგიების ექსპერტი და გამიწევს დახმარებას კითხვებთან დაკავშირებით. ესე იგი, პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის და მოგზაურობისთვის და ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა იქნება Microsoft Forms-ი. ვებინარი მთლიანად დაეთმობა Microsoft Forms და დამატებით ასევე Teams-თან ინტეგრაციაზეც ვისაუბრებთ Microsoft Forms-ის. პირველ რიგში გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. რას წარმოადგენს Microsoft Forms-ი? Microsoft Forms-ი არის გამოკითხვის უნივერსალური საშუალება. ხელმისაწვდომი არის თითქმის ყველა პლატფორმაზე, რაც იგულისხმება, რომ ხელმისაწვდომია კომპიუტერებში, პერსონალურ კომპიუტერში, ლეპტოპში, მობილურ ტელეფონში, თითქმის ყველაფერზე, რასაც აქვს ინტერნეტის მხარდაჭერა. არ ესაჭიროება ხარისხიანი ინტერნეტი, რაც ვიტყოდი, რომ დიდი პლუსი არის ვინაიდან არის ხოლმე ინტერნეტის ხარვეზი ზოგადად დავალების შესრულების დროს შეიძლება გქონდეს ბავშვს. მეგობრობს Office 365-ის სხვა პროგრამებთან. Office 365 არის საკმაოდ დიდი ოჯახი, ესე ვთქვათ, შიგნით შედის სხვადასხვა ცნობილი პროგრამები და ჩვენთვის ყველაზე ალბათ ცნობილი ბოლო დროს გახდა Microsoft Teams-ი, რომელთანაც Microsoft Forms აქვს რაღაც მეგობრული ურთიერთობა და აი ამის შესახებ უფრო დეტალურად გავერკვევით ბოლო ნაწილში. გვაძლევს მოსწავლეთა ცოდნის ანალიზის და შეფასების საშუალებას. მოსწავლეთა ცოდნის შეფასება საკმაოდ რთული და კომპლექსური საკითხია, თუმცა Forms-ი ამაზე გვიწევს ამის შესახებ ძალიან კარგ დახმარებას და ნელ-ნელა ეტაპობრივად გავერკვევით თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს ხელსაწყო უკეთესად დავალების შესასრულებლად. როგორ დავიწყოთ Forms-ის გამოყენება? პირველ რიგში იმისათვის რომ თუ კი ვინმე არ იყენებდა აქამდე Forms, Microsoft Forms და თუ პირველად გსმენიათ მის შესახებ და პირველად გაიგეთ, მინდა გითხრათ რომ Forms-ში უნდა შევიდეთ საიტით email.gov.gt სამინისტროს ელექტრონული პოსტის მისამართზე და გამოგვივა უკვე პორტალზე შესვლის გილაკი, შეგიძლიათ გადახვიდეთ პორტალზე და უკვე ჩამონათვალში Office 365-ის პროგრამებს შორის დაინახავთ Microsoft Forms. აი აგერ არის Microsoft Forms-ი, შემიძლია აქედან გადავიდე, ან შეგიძლიათ ელექტრონული პოსტის საშუალებით გადახვიდეთ 9 წერტილიდან. მოკლედ ძალიან ბევრი ვარიანტი არის Microsoft Forms-ში შესვლის, ასევე შეგიძლიათ შეხვიდეთ საიტზე office.com და ანალოგიურად ზუსტად ეს პროგრამები გამოგიჩნდებათ თქვენ ეკრანზე. დავინახავთ აგერ არის Forms-ის ლოგო და შეგვიძლია შევიდეთ შიგნით უკვე Forms-ში და როგორ გამოიყურება ზოგადად Forms-ის ინტერფეისი. თუ კი თქვენ უკვე ნამუშევარი გაქვთ Forms-ში და იცით და შესრულებული გაქვთ რამოდენიმე ფორმა, გამოგივათ ნამუშევარი კიდეც თქვენი ძველი ნამუშევრები და თუ კი პირველად იწყებთ მუშაობას შიგნით, მთავარი მარცხნივ ორი ღილაკი გამოვა, ეს არის new form-ი და new quiz-ი. რას ნიშნავს ახლა new form-ი, ანუ ახალი ფორმა და ახალი quiz-ი? რა დანიშნულება აქვს ამ ორ ღილაკს და რით განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, როგორ უნდა გავარჩიოთ და როგორ უნდა ამოვირჩიოთ სწორი ვარიანტი ჩვენთვის. New form-ი არის ახალი ფორმა, რომელიც ემსახურება ძირითად სამ მიზანს. ეს არის მონაცემთა შეგროვება, მონაცემთა კვლევა და მონაცემთა ანალიზი. თუ კი გსურთ, რა თქმა უნდა, რაღაც საკვლევი მასალა გაქვთ, ან გამოკითხვა გსურთ აწარმოოთ, ძალიან კარგი საშუალება არის ახალი ფორმა ამისათვის და რამოდენიმე მაგალითი მოცემული არის სლაიდზე, თუნდაც ეს იქნება კითხვარის შევსება, შეიძლება მასწავლებლის შესაფასებლადაც გამოვიყენოთ ეს კითხვარი, იყოს ანონიმური გამოკითხვა თუნდაც ან სარეგისტრაციო ფორმა. დარწმუნებული ვარ, ერთ-ერთი მაინც სადღაც შეგხვედრიათ და გამოგიყენებიათ
ძალიან საინტერესო ფუნქციები აქვს და ძალიან გამოსადეგია მინდა თქვა. და ახალი კვიზი რაც შეეხება ახალ კვიზს, ანუ ახალ ტესტს, მისი გამოყენების შედარებით უფრო მეტი საშუალება არის განსაკუთრებით მასწავლებლებისთვის. ახალ ტესტში უკვე შეგვიძლია ჩვენ შევაფასოთ მოსწავლე, მივცეთ უკავშირი, გამოვიყენოთ კვლევისათვის და ანალიზისათვის ახალი კვიზი. ახალი კვიზის გაზიარების და შექმნის ესეთი სხვადასხვა რამოდენიმე მაგალითი მოვიყვანე ეკრანზე. მათ შორის არის ტექსტის გააზრება, შეიძლება გავაკეთოთ, შეიძლება შემაჯამებელი სამუშაო მოვაწყოთ ახალ კვიზში, შეიძლება ესე დავაწევინოთ, შეიძლება განვლილი მასალა განვიხილოთ შიგნით, ანუ ასე შემდეგ. აი ამ კვიზის საშუალებით უკვე შეგიძლიათ რომ კონკრეტულად უკავშირი მისცეთ მოსწავლეს და შეაფასოთ მისი ნამუშევარი. ძირითადი სხვაობა ახალ ფორმასა და ახალ კვიზს შორის არის ის რომ ახალ კვიზს დამატებული აქვს ეგრეთ წოდებული points კატეგორია, რაც გულისხმობს ქულებით შეფასებას, ანუ განსაზღვრელი შეფასება აქვს დამატებული და ასევე აქვს სისტემისთვის ავტომატური გასწორება, ანუ რაც გულისხმობს, რომ შეგიძლიათ მიუთითოთ სწორი პასუხები და სისტემა ავტომატურად გაუსწორებს უკვე მოსწავლეს და თქვენ აღარ მოგიწევთ დროის ხარჯვა სათითაოდ თითოეული მოსწავლის ნამუშევრის გასასწორებლად. და ახალი ფორმის მაგალითი მინდა რომ გიჩვენოთ ახლა უბრალოდ რაღაც მაგალითი მინდა, აი თუნდაც Microsoft Forms-ის ვებინარზე სარეგისტრაციო ფორმა, როგორ გამოიყურება თვითონ ახალი ფორმა. სათაურს ხედავთ პირველ რიგში და დასურათება მოყვება. სათაურის ქვემოთ უკვე წერია ქვეტექსტი, რაც არის ახსნა-განმარტება ამ შემთხვევაში და დაბლა უკვე იწყება შეკითხვები, მაგალითად შეიყვანოთ სახელი და გვარი, შევიყვანოთ თუნდაც ელფოსტა. ავირჩიოთ რეგიონი, ჩამონათვალიდან შეგვიძლია რეგიონი ავირჩიოთ, ან თუ კი ჩამონათვალში არ არის, მიუთითოთ სხვა რეგიონი ქვემოთ დაბლა. აი ესე ავირჩიოთ და submit ხილაკით ვასრულებთ ჩვენს ნამუშევარს. ძალიან მარტივი ფორმა არის, ინტუიციური ფორმა არის და შეგიძლიათ რომ ძალიან მარტივად ავუყოთ ალღო და შეავსოთ რთული ამაში არაფერი არ არის, ერთ-ერთი ღილაკია დასრულების ღილაკი და უკვე მადლობა რეგისტრაციისთვის. ანუ გამოვიდა დამატებით შეტყობინება, რომელიც მადლობას გვიხდის. რთული არ არის შესასრულებლად და new quiz-ის პრაქტიკული სამუშაო დავიწყოთ. იმის გამო რომ ზოგადად new form-ი და new quiz-ი ერთმანეთისგან არ განსხვავდება დიდად და new quiz უბრალოდ დამატებული აქვს, რაც ვახსენე უკვე განსაზღვრელი შეფასება და ასევე დამატებული აქვს სისტემის მიერ პასუხის შემოწმება, ჩვენ შეგვიძლია რომ უკვე new quiz-ით დავიწყოთ. თითქმის იგივე ფორმატია ორივეს და ამიტომ ჯობია რომ new quiz-ი დავიწყოთ, რაც თქვენთვისაც მე მგონი სასარგებლო იქნება ვიდრე new form-ი. თუმცა new forms მე აუცილებლად დაუბრუნდები და გამოგიგზავნით თქვენ პირდაპირ ეთერში თქვენთან ერთად ავაწყობ ახალ ფორმას და გამოგიგზავნით ერთგვარი შეფასების ფორმა იყოს, რომელსაც თქვენ შემდეგ პასუხებს მომაწვით. დავაჭიროთ ღილაკს new quiz და პირველ რიგში გამოგვივიდა ცარიელი ფურცელი, სადაც ხედავთ ცენტრში დიდი შრიფტით დაწერილ სიტყვებს, ეს არის უსახელო კვიზიაო, ანუ გადავარქვათ სახელი პირველ რიგში მოდით და დავარქვათ შემაჯამებელი. ძალიან მარტივად შემიძლია რომ შევამოწმო ხოლმე როგორ გამოიყურება ჩემი აწყობილი კვიზი. ამისათვის ფორმის გარეთ სადმე დავაწყობებ მაუსი და აი ესე გამოიყურება ჩემი შემაჯამებელის სათაური. ასევე სახელის მარჯვნივ არის სურათის ღილაკი. თუ კი მსურს რომ თან დავურთო ამ შეკითხვას სურათი, დავაწვევ ღილაკს და შემიძლია ავტვირთო კიდეც ან OneDrive-ზე თუ კი გაქვთ, თუ კი იყენებთ OneDrive-ს, ეს არის Office 365-ის ღრუბლოვანი სერვისი, თუ კი არა და upload ღილაკით შეგვიძლია კომპიუტერიდან რაიმე ავტვირთოთ. აი ესე, აიტვირთა სურათიც და უკვე შედარებით გალამაზებულია ჩვენი კითხვარი. აი ამ სათაურის ქვემოთ გამოჩნდა ველი, რომელიც გულისხმობს ქვესათაურის მითითებას. ჩვენ უკვე ვნახეთ ეს ფორმაზე როგორ გამოიყურებოდა და ძალიან საინტერესო ველი არის, იმიტომ რომ შეგიძლიათ გამოიყენოთ დამატებითი ახსნა-განმარტებისათვის თუ რაც შეეხება ეს ტესტი, შეიძლება გამოიყენოთ მაგალითად
თუ კი ეს არის ტექსტის გააზრება, შეიძლება გამოიყენოთ შეგნით ტექსტი ჩასვათ და შემდეგ დავუსვათ დაბლა კითხვები. ანუ კარგი ველია თუ კი შეავსეთ და გამოიყენოთ, კარგი იქნება, თუ არა და შეგიძლიათ უბრალოდ გამოტოვოთ, ეს არ არის პრობლემა და შეგიძლიათ მის გარეშეც გააგრძელოთ. პირველ რიგში შეკითხვა რომ დავამატოთ, პლუს ნიშნით უნდა დავაწვეთ დიდ პლუს ნიშანს და გაიშალა აგერ დამატებითი ღილაკები და თითოეული მათგანი მინდა რომ სათითაოდ განვიხილოთ, რაც საკმაოდ დიდ დროს მოითხოვს. თუმცა რაც მალე დავიწყოთ, მით უკეთესია. მოდი პირველივე განვიხილოთ. პირველი არის შეკითხვა სავარაუდო პასუხებით. აწერია choice და მრგვალი წრიული ფორმა არის წინ ნიშანი. რაც ნიშნავს, რომ ეს არის სავარაუდო პასუხებიანი შეკითხვა და მისი ორი ფორმა არსებობს, როგორც ხედავთ ეკრანზე. მარცხენა მხარეს მოცემული არის პირველი შეკითხვა და 4 სავარაუდო პასუხი აქვს. აქედან არის მოსანიშნი მხოლოდ ერთი, ანუ ერთი სავარაუდო პასუხი შეიძლება მოინიშნოს მხოლოდ და მხოლოდ და მეორე ვარიანტი, სადაც შეგვიძლია რომ ერთზე მეტი სავარაუდო პასუხი მოვინიშნოთ. ვნახოთ რეალურად როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი, დავაჭიროთ choice ღილაკს. დაინომრა პირველი ნომრით დაინომრა, ესე იგი ეს არის პირველი შეკითხვა. შევიყვანოთ შეკითხვის შინაარსი. და ქვემოთ უკვე ორი სავარაუდო პასუხი მოჩანს. ამ შემთხვევაში შეგვიძლია პასუხი 1 დავაწეროთ აქ. აქ შეიყვანთ რა თქმა უნდა თქვენ პასუხს. სავარაუდო პასუხს, ანუ თუ კი გსურს რომ იყოს 4 სავარაუდო პასუხი, მაშინ ამ შემთხვევაში უნდა დავამატოთ პატარა პლუს ღილაკით მესამე სავარაუდო და კიდე პლუს ღილაკით მეოთხე სავარაუდო პასუხი. პასუხების დამატებაში არ ხართ შეზღუდული, შეგიძლიათ რამდენი გსურთ იმენი დავამატოთ. თუ კი არ გვინდა მაგალითად მეოთხე სავარაუდო პასუხი, ან რომელიმე სავარაუდო პასუხი, შემიძლია რომ პასუხის გასწრებ ნაგვის ურნის ღილაკს მივაჭირო და წაიშლება ეს ჩვენი სავარაუდო პასუხი. დამრჩა 3 სავარაუდო. აქეთ დავაწეროთ პასუხი 3. ეს რა თქმა უნდა შეგიძლიათ თქვენ მოარგოთ თქვენს შეკითხვას და მინდა რომ მოვნიშნო მაგალითად მეორე პასუხი უნდა მივუთითო რომ არის სწორი. სისტემას თვითონ ფორმსის სისტემას ესაჭიროება რომ თქვენ მიუთითოთ სწორი პასუხი რა არის. იმისათვის რომ თქვენვე გაგიმარტივდეთ საქმე და შემდეგ მოსწავლეს ავტომატურად გაუსწორდეს ნამუშევარი და თქვენ არ მოგიწიოთ დამატებითი დროის გამოყოფა. ამისათვის მთავარია დადგეთ სავარაუდო პასუხის გასწრებ და დაინახავთ ეგრეთ წოდებულ ტიჩკას და მიაწვევით Z. Correct answer დაეწერა, რაც ნიშნავს, რომ უკვე სისტემა მიხვდა, რომ ეს არის სწორი პასუხი. იმ შემთხვევაში, როცა მოსწავლე შეასრულებს ამ ნამუშევარს, ავტომატურად თუ კი გასცემს მეორე პასუხს მოსწავლემ, ავტომატურად ჩაითვლება ის სწორ პასუხად. დავდგეთ გვერდზე, დავინახოთ როგორ გამოიყურება ჩვენი ნამუშევარი, აი ესე. ესე იგი ტიჩკა დაეხაზა. და თუ კი მინდა რომ მეორე ვარიანტი გავაკეთო, სადაც რამოდენიმე პასუხია სწორი, შემიძლია ჩავურთო, აი ეკრანზეც ხედავთ, რომ ჩართული არის multiple answers, ანუ რამოდენიმე პასუხის ვარიანტი. ესეთი ფუნქცია აქვს მოკლედ სავარაუდო კითხვებიანს, აი ქვემოთ არის multiple answers, აი ეს ღილაკი უნდა ჩავურთოთ და როგორც ხედავთ, წრიული ფორმის მაგივრად უკვე კვადრატული ფორმები დაეხატა გვერდზე, რაც ნიშნავს, რომ რამოდენიმე პასუხი შემიძლია მოვნიშნო აქ. მაგალითისთვის ჩავთვალოთ, რომ პირველი და მეორე პასუხია სწორი. ან შემიძლია სამივე პასუხი იყოს სწორი და გამოვიყენო ესე მოსწავლის დასაბნევად თუნდაც. ეს ჩვენი ნება არის, როგორ გავაკეთებთ, პირველი და მეორე პასუხი მოვნიშნი ამ შემთხვევაში, ესე იგი მანიშნებს ორივე ერთზე მეტ პასუხს. თუ კი გამორთული იქნება, მხოლოდ ერთ პასუხს მომანიშნებს და მეც არა. ეს ორი ვარიანტი განვიხილეთ აი ამ choice-ის, ანუ არჩევნის შემთხვევაში და შემდეგი ვარიანტი რა გვაქვს. შემდეგი გვაქვს შეკითხვა ღია ტექსტით. მეორე ტიპის შეკითხვა არის ეს ღია ტექსტის ტიპის შეკითხვა, სადაც გვაქვს ორი ვარიანტი. ანუ პირველი ვარიანტი არის, როცა ვსვამთ შეკითხვას და ვიღებთ მოსწავლის მოკლე პასუხს და მეორე ვარიანტი არის, როცა ტექსტურ დავალებას ვაძლევთ და შეგვიძლია მივიღოთ მოსწავლის შესრულებული ტექსტური დავალება, რომელიც იქნება სიგრძეში, ანუ გრძელი იქნება და შეიძლება ეს იყოს ესე, შეიძლება რაღაც მოსაზრება დავაწერინოთ, წერილი დავაწერინოთ. ეს არის დიდი ფორმის ჩარჩო, როგორც ხედავთ, სადაც შეიძლება რომ მოსწავლე მიმუშაოს. ამ შემთხვევაში, როცა მინდა რომ სისტემამ გაასწოროს ეს პასუხი, მხოლოდ პირველი შემთხვევა გამომადგება, სადაც მოკლე პასუხი არის მოსწავლის მითითებული. მეორე ვარიანტი აუცილებლად ხელით გასწორება მოგვიწევს.
ეხლა შევხედოთ აი ამ შემთხვევასაც edit, ანუ პლუს ღილაკით ვამატებთ ახალ ტიპის შეკითხვას და ეს იქნება ტექსტური ტიპის შეკითხვა. შეკითხვის შინაარსი იწერება, რა თქმა უნდა, ნომრის მარჯვნივ. დაბლა ველი გამოყოფილია მოსწავლისათვის და თქვენ როგორც მასწავლებელი ამაში ვერ შეიტანთ ცვლილებას და ქვემოთ უკვე add answer, ანუ სწორი პასუხის შეყვანა შეგიძლიათ. add answer ღილაკით შემიძლია სწორი პასუხი ამ შეკითხვაზე შევიყვანო. ანუ თუ კი აი ამ შეკითხვას მაგალითად აქვს რაღაც ზუსტი პასუხი, მე შემიძლია მივუთითო ეს ზუსტი პასუხი და როგორც კი დაემთხვევა მოსწავლის მიერ შეყვანილი პასუხი, აუცილებლად ჩაითვლება სწორად. მეორე ვარიანტი აი ამ შეკითხვის არის long answer, ანუ გრძელი პასუხი, სადაც უწევს მოსწავლეს იმუშაოს შიგნით. Long answers თუ კი ჩავთავ, შეხედეთ, გამოირთო ის სწორი პასუხის ველი, ანუ აღარ შემიძლია სწორი პასუხის შეყვანა, ვინაიდან ეს არის გრძელი ნამუშევარი და ძალიან დაბალია იმის ალბათობა, რომ დაემთხვას სისტემისთვის მითითებული პასუხი და მოსწავლის პასუხი. Long answer არის გამოყენებული ძირითადად შეიძლება ქართულ ენაშიც გამოვიყენოთ, როცა რაღაც დავალებას ვაძლევთ, სადაც ტექსტურად უნდა აკრიფოს ეს ყველაფერი და ერთგვარი Word-ის, Microsoft Word-ის ანალოგიად შეიძლება გამოიყენოთ, თუ კი Forms-ში გინდათ, რომ ყველაფერი შეასრულებინოთ მოსწავლეს. შემდეგი სლაიდზე გადავიდეთ და მოსწავლის თვალი მასწავლებელს შეუძლია, რომ ნებისმიერ მომენტში შეამოწმოს საკუთარი ტესტი, თუ როგორ გამოიყურება ეს ტესტი მოსწავლის თვალით. და როგორ შეგვიძლია ამის გაკეთება. ნებისმიერ მომენტში, როცა თქვენ მუშაობთ და გსურთ, რომ გადაამოწმოთ ეს თქვენი ნამუშევარი, როგორ გამოიყურება მოსწავლის მხრიდან, ზემოთ დაინახავთ თვალის ნიშანს, მოსწავლის თვალი დავარქვი, დავაწვევით აი ამ ნიშანს და დავინახავთ, რომ აი ესე გამოიყურება მოსწავლისათვის ჩვენი ტესტი. შეამჩნევთ ალბათ, რომ აი აქ ტიჭკები, ეგრეთ წოდებული ტიჭკები აღარ მოჩანს, რაც ნიშნავს, რომ მოსწავლე ვერ უყურებს ჩვენ მიერ მითითებულ პასუხებს, თუ რომელი არის სწორი. შეკითხვის შინაარსიც აქ იწერება. ტექსტი. და submit ღილაკით შეუძლია, რომ დაასრულოს მუშაობა მოსწავლე. ანუ თქვენ შეგიძლიათ ხოლმე რომ მოსინჯოთ ნებისმიერ მომენტში თუ ასე ვთქვათ როგორ გამოიყურება თქვენი კითხვა და შეაფასოთ თქვენი თვალით, მოსწავლის თვალით უკაცრავად და ნახოთ თუ როგორ შეიძლება მუშაობა შეგნით. ასევე აქვს ორი ხედი, კომპიუტერით როგორ გამოიყურება და მობილური ტელეფონით. მათ შორის აღნიშნე კიდეც რომ მობილური ტელეფონითაც შეგვიძლია მუშაობა Microsoft Forms-ში. შემდეგი სლაიდზე გადავიდეთ. სად ვნახოთ მოსწავლის პასუხები. მოსწავლის პასუხები ინახება განყოფილებაში responses, ზემოთ ხედავთ questions განყოფილებას. Question განყოფილებაში, ანუ შეკითხვების განყოფილებაში ჩვენ თვითონ ვამზადებთ ტესტს და მარჯვენა მხარეს responses განყოფილებაში უკვე ხედავთ შესრულებულ ტესტებს. ამ შემთხვევაში შესრულებული 0 არის და არა გვაქვს პასუხი მიღებული. მოდით მოსწავლის თვალით შევავსოთ უცებ, აი მოვნიშნოთ მაგალითად პირველი, მეორე, მესამე და აი აქაც რაღაც ტექსტი დავწეროთ. Submit ღილაკით ვასრულებ ტესტზე მუშაობას, გამომივიდა მადლობის წერილი და თქვენი პასუხი მიღებულია. შეგვიძლია ღილაკი დავაჭიროთ view results, ანუ შედეგების ჩვენება. ანუ ეს როგორც მოსწავლემ შევასრულე ეს ტესტი, მივიღე 100% შედეგი, რადგან სამივე სწორი პასუხი მქონდა აი აქ მონიშნული და მეორე შეკითხვაზე არ იყო სწორი პასუხი, არ არსებობდა და ჩაითვალა ეს ყველაფერი 100%-ად. დავბრუნდეთ უკან და დაინახავთ ალბათ შეამჩნევთ, რომ response განყოფილებაში დაემატა ერთი ახალი პასუხი. ეს გულისხმობს, რომ ერთი პასუხი შემოგვივიდა მოსწავლისგან. სინამდვილეში ეს ჩვენი თვალით შევსებული ნამუშევარია, თუმცა შევიხედოთ, აი როგორ გამოიყურება ჩვენი შემაჯამებელის შედეგები. მიღებული გვაქვს ერთი პასუხი. საშუალო დრო თუ რაც დაჭირდა აი ამ პასუხზე შევსებას, ეს არის 9 წამი. თუ კი რამოდენიმე ათეული მოსწავლე იქნებოდა, მათი საშუალო გამოანგარიშდება და თქვენ დაგიხმარებათ ეს ყველაფერი დროის ორგანიზებაში, ანუ რა დრო ჭირდება თქვენი ნამუშევრის შევსებას. სტატუსი არის აქტიური, რაც ნიშნავს, რომ კიდევ მიიღება ტესტებზე პასუხები, ჯერ არ დასრულებულა და შეგვიძლია, რომ review answers პირდაპირ განვიხილოთ პასუხები. აი ნახავთ პირდაპირ აი აქ არის შედეგები, როგორ იმუშავა სახელი და გვარი აქ წერია მოსწავლის. დრო რამდენი დაჭირდა დასასრულებლად და პროცენტულად რამდენი პროცენტი აიღო სწორი პასუხი. დავბრუნდეთ უკან.
და ასევე აი აქ ხედავთ რომ რეიტინგის მიხედვით უკვე განაწილებული არის პასუხების ოდენობა თუ რამდენმა უპასუხა სწორად რომელიმე კითხვას. ესეც ძალიან კარგი და გამოსადეგი არის, როცა გვინდა რომ სტატისტიკურად შევხედოთ თუ რა მონაკვეთში რომელ კითხვაზე უჭირს მოსწავლეს და იმ კითხვაზე ვიმუშაოთ მეტად. ასევე დამატებით ძალიან კარგი და სასიამოვნო ფუნქცია არის Excel-ში გახსნა. შეგვიძლია დამატებითი მონაცემები Excel-ის ფაილში პირდაპირ დავაექსპორტოთ და შევიხედოთ შიგნით როგორ გამოიყურება ჩვენი ნამუშევარი. პირველი ხაზია მხოლოდ და მხოლოდ შევსებული. დაწყების დროც კი არის მითითებული რომელ საათზე, რომელ დღეს, რომელ საათზე, რომელ წუთზე და რომელ წამზე დაიწყო მუშაობა და რომელ საათზე და რომელ წუთზე, რომელ წამზე დაასრულა მუშაობა. სახელი წამოღებულია იმეილიდან, იმეილი მითითებულია და სახელიც წამოიღო იმეილიდან. ასევე ჯამური ქულები მიეთითება აი ამ კატეგორიაში, ვინაიდან ჩვენ ქულები ჯერ არ გქონია მინიჭებული, ჯერ არ ჩანს აი აქ. პასუხები სათითაო თითოეულ კითხვაზე პასუხები ჩამახსოვრებულია, შესაბამისად ეს დოკუმენტი უკვე გამოიყენება როგორც ჩვეულებრივი საბუთი და იმედი მაქვს რომ უკვე ქაღალდის მაგივრად ნელ-ნელა დაინერგება ეს ყველაფერი და გამოვიყენებთ. კარგი, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. ესე იგი პასუხების ნახვა გავიგეთ, სად უნდა ვნახოთ ჩვენი პასუხები. და შემდეგი მესამე ვილაკი ეს არის რეიტინგი, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ კიდეც რაიმე ფორმაში, ან შეფასებას დროს შეიძლება გამოგადგეთ, თუ კი რაღაც შესაძლებელი თემატიკა გვაქვს. შეიძლება ეს გავაკეთოთ ვარსკვლავებით, ან შეიძლება ციფრებით შევაფასებინოთ. პირველ შეკითხვაზე, პირველ ნომერს თუ კი დავაკვირდებით, ეს არის უბრალოდ 4 ვარსკვლავია მონიშნული, ანუ ვარსკვლავებით შეიძლება შეფასების გამოყენება. მეორე კითხვას თუ კი დავაკვირდებით, შეიძლება რომ მეორე კითხვაზე აქვს უკვე მითითებული, რას ნიშნავს ერთი ვარსკვლავი და ნაკლები არის ცუდი კატეგორია და მაქსიმუმი ვარსკვლავების ოდენობა არის ძალიან კარგი. ესეც შეგვიძლია რომ ჩავართოთ ახსნა განმარტება თუ რომელი რას ნიშნავს რა რაოდენობა. მესამე ნომერში ხედავთ რომ ეს არის ციფრებით უკვე აღნიშნული და მეოთხეშიც ანალოგიურად ახსნა განმარტება მოყვება. მოდით გადავიდეთ ახალი კითხვის შექმნაზე და გამოვიყენოთ ეს ღილაკი რეიტინგი. ესე იგი ცერათითი მოჩანს აი ამ ღილაკზე მივაწვევი. დაინომრა მესამე ნომერი კითხვა არის და შევიყვანოთ შინაარსის შეკითხვის. მაგალითისთვის როგორ შეაფასებდით მიმდინარე გაკვეთილს და შეუძლია მოსწავლეს რომ აირჩიოს 5 ვარსკვლავი. თუ კი მინდა რომ მეტი ვარსკვლავით ავარჩევინო, რა თქმა უნდა ჩამონათვალში ავარჩიო და მეტი ვარსკვლავიც არის საშუალება რომ აირჩიოს, ან ნაკლები 2 ან 3 ვარსკვლავი. შემიძლია ესეთ სიმბოლოებით ვარსკვლავებით გავაკეთებინო, ან ნამბერით, ანუ შემიძლია ციფრებით აირჩიოს თუ რამდენია მაქსიმუმი ოდენობა. ხოლო რაც შეეხება აი ამ ახსნა განმარტებას, რომელიც ცუდი და ძალიან კარგი მოყვება გვერდზე, ეს არის 3 წერტილიდან შეგიძლიათ მიმართოთ და label, ანუ იარლიყი, ეს არის ღილაკი. რა უნდა დავწეროთ აქ ახსნა განმარტება 1 სტარი, ანუ 1 ვარსკვლავი რას ნიშნავს, ეს არის ცუდი და 3 ვარსკვლავი არის ძალიან კარგი. ამ შემთხვევაში უკვე მივიღებთ იმას, თუ როგორ გამოიყურება შედეგი, ესე იგი პირველი ვარსკვლავისკენ არის ცუდი და მესამე ვარსკვლავი არის ძალიან კარგი. ძალიან მარტივად გაკეთებადი არის, ინტუიციურია ჩემი აზრით და არ ჭირდება ბევრი ცოდნის გამოყენება აი ამ კითხვის შედგენას. გადავიდეთ შემდეგ ვარიანტზე და ეს არის თარიღის არჩევის ღილაკი, მეოთხე ღილაკი და ძალიან გასაგები ალბათ ჩემი აზრით მარტივია, ანუ მოსწავლეს აქვს ესეთი ფანჯარა, სადაც დააწვება და გამოდის კალენდარი, რომ აირჩიოს რაღაც თარიღი. შეიძლება ეს ფუნქცია გამოიყენოთ იმ შემთხვევაში, თუ გვინდა რაღაც თარიღი ავარჩევინოთ მოსწავლეს, მაგალითად, როდის დავგეგმოთ ღონისძიება. თუ კი ვავატარებთ გამოკითხვას, შეგვიძლია რომ ეს შეკითხვა დავსვათ და
მეტი არაფერი არ არის პრინციპში საჭირო, დავაკვირდით, აი ესე გამოიყურება ნამუშევარი. ნებისმიერ მომენტში გაიხსენეთ, რომ შეგიძლიათ შეაფასოთ როგორც მოსწავლის თვალით დანახული, პრივიუ ღილაკით მივაწვევით და აი დავინახოთ, როგორ გამოიყურება მოსწავლის მხრიდან. მოსწავლეს მოუწევს ეს დაწყაბება მაუსით და აი აგერ მოჩენს უკვე თარიღი, შეუძლია აერჩიოს წლების მიხედვით, თვეების მიხედვით და შემდეგ აი ესე მონიშნოს, პირდაპირ ავტომატურად ჩაჯდება ეს მითითებული თარიღი და შეუძლია დაასრულოს მუშაობა. შემდეგი ღილაკი ეს არის რენკინგი, რომელიც არის დამატებით ღილაკებში ჩართული და ძალიან კარგი, ჩემი აზრით და საჭირო შეკითხვის ტიპი არის. მაგალითად, შეიძლება ისტორიაში გამოვიყენოთ. ეს არის ქრონოლოგიურად დასალაგებელი მაგალითი, სადაც შეიძლება ბრძოლებით დაალაგონ თვითონ, ანუ მაუსის ხელით მოკიდებით შეიძლება ზემოთ გადაათრიონ, ან ქვემოთ ჩამოიტანონ რომელიმე სავარაუდო პასუხი. ასევე ისრებიც მოყვება გვერდზე და შეუძლია რომ ისრებით იმუშაოს. ანუ ძალიან გამოსადეგია ჩემი აზრით, შეიძლება რაღაც მიმდევრობით დაალაგებინოთ რაიმე ფაქტები თუნდაც. შემდეგი კი ისა, მოდი პარემესიც გავაკეთოთ, რომ შევხედოთ როგორ გამოიყურება. ესე იგი დამატებით ღილაკებში შევდივარ და ranking, ანუ პირველივე არის. შეკითხვა დაალაგეთ. იმდევრობით. და ამ შემთხვევაში პირველი სავარაუდო პასუხი თუნდაც ეს იყოს ერთიანი, ორიანი, სამიანი. გაითვალისწინეთ, რომ აი აქ შეყვანილი პასუხები უნდა იყოს დალაგებული სწორად, ანუ უნდა იყოს მითითებული სწორად, თუ როგორც არის დასალაგებელი და ისიც გაითვალისწინეთ, რომ როცა მოსწავლე აი ამას ნახავს, მოსწავლესთან იქნება აუცილებლად გადანაცვლებული. შევხედოთ ახლა preview ღილაკით და შევამოწმოთ. აი ნახეთ 1, 3 და 2 დააწყო თვითონ, ანუ ალბათობის პრინციპით ავტომატურად უღრევს აი ამ პასუხებს, რომ მოსწავლემ თვითონ გადაალაგოს აი ეს ხელის მოკიდებით, შეუძლია რომ დააწყოს სწორი პასუხები. ძალიან კარგი ფუნქცია არის, ჩემი აზრით გამოგადგებათ რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში, ეს არის თქვენზე დამოკიდებული, რამდენად გამოიყენებთ. შემდეგი ღილაკიც განვიხილოთ. შემდეგი ღილაკის საშუალებით შეგვიძლია რაღაც კონკრეტული თემატიკა შევაფასოთ რამოდენიმე კასკადური კითხვით. კასკადური შეკითხვები იგულისხმება, რომ თუ რაღაც მაგალითისთვის ეს ჩემი მაგალითია და თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ უკეთესი გამოყენება მოუძებნოთ, აირჩიე პერსონაჟის მახასიათებლები სწორად. რამდენად გამოხატული ქონდა აი ამ პერსონაჟს რაღაც მახასიათებლები. ჭკუა ქონდა მცირედით გამოხატული საშუალო ძლიერი მხარე იყო მისი, ან სიმამაცე იყო ძლიერი მხარე. შეუძლია რომ ესე დაწყაბებით ზედ მონიშნოს და ავტომატურად ანუ რამოდენიმე კითხვას ერთ შეკითხვაში მოუყაროთ თავი. ძალიან გამოსადეგია, მაგალითისთვის ახალ ფორმებში შეიძლება ესე გამოიყენოთ, როცა ვეკითხებით რაღაც უნარებს, კომპიუტერული უნარები თუნდაც და აი აქ ჩამოუთვლიდით პროგრამებს და რამდენად კარგად ფლობს. შეიძლება ესე მონიშნოთ, დარწმუნებული ვარ, სადღაც მაინც შეგხვედრიათ და კარგი გამოსაყენებელია მოკლედ. ესეც გავაკეთოთ, რა თქმა უნდა. რეალურად შევხედოთ როგორ ხდება. ვამატეთ ახალ შეკითხვას, ჩამონათვალიდან ვირჩევთ like-ert და აი აქ ვთვალთ უკვე თავარ შეკითხვას. მაგალითად, როგორ შეაფასებდი შენს კომპიუტერულ უნარებს და პირველი წინადადება, მაგალითად Word, Microsoft Word ან Excel. და კიდე დავამატოთ წინადადება, სადაც იყოს თუნდაც PowerPoint. პირველი ვარიანტი, პირველი სავარაუდო პასუხი შეგვიძლია ჩავამატოთ ძალიან ცუდი, ცუდად, ან ძალიან ცუდი, მეორე ცუდი, საშუალო, შემდეგ ვამატებთ თუნდაც კარგი და ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, გაითვალისწინეთ, რომ შეგიძლიათ აი ამ დამატებით სავარაუდო პასუხების წაშლა, უბრალოდ ზედდადექით და ნაგვისურნას დააწვევით, წაიშლება მეხუთე ვარიანტი, ესეც წავშალოთ, დავტოვეთ მხოლოდ 4 ვარიანტი. ასევე შეგიძლიათ, რომ ეს წინადადებები წაშალოთ, რომელიც გნებავთ, აი წაშლის ღილაკით შეგვიძლიათ წავშალოთ. გამოვიდა ესეთი ფორმა საბოლოოდ, ამასაც შევხედოთ მოსწავლის თვალით როგორ გამოიყურება. აი ესეთი ფორმა არის. მოკლედ, როგორ შევაფასებთ კომპიუტერულ უნარებს, მოვნიშნოთ აი ეს საშუალო, ცუდი, აი კარგი.
ანუ ერთობლივად შეიძლება რამოდენიმე კასკადური შეკითხვა დავუსვათ და მივიღოთ მასზე სწორი პასუხები. ესეც რა თქმა უნდა შეგიძლიათ რომ რაიმე ფორმით გამოიყენოთ თქვენს გაკვეთილებს. შემდეგი შეკითხვა შევხედოთ, ეს არის ძალიან გამოსადეგი ჩემი აზრით, ფაილის ატვირთვა. ფაილის ატვირთვა გამოდგება მაშინ, როცა ფორმსში რაღაც ვერ ახერხებთ შეგნით დავალების შესრულებას, ანუ ისეთი ტიპის დავალება არის, რომელსაც ფორმსში ვერ შეასრულებს. ამ შემთხვევაში თქვენ გთხოვთ მას, რომ შეასრულოს Microsoft Word-ში, იქნება ეს თუ PDF ფაილი ატვირთოს, ან სურათი გადაუღოს ნამუშევარს, ან ვიდეო, ან აუდიო ფაილი. და შეგიძლიათ ესეთი ფაილის ატვირთვის ღილაკი ჩაუმატოთ, სადაც მოსწავლე დაწყაპებით ატვირთავს პირდაპირ ფაილებს. ჩემი აზრით ძალიან საჭირო ღილაკია და მით უმეტეს როცა დისტანციურ სწავლებისას ვიყენებთ აი ამას დასაფასებელია ორმაგად. იმიტომ რომ ხდება არის შემთხვევები, როცა Messenger-ში აგზავნიან ბავშვები ცალკე სურათებს აგზავნიან, ცალკე Teams-ში აგზავნიან სურათებს და ერთ ადგილზე ვერ მოუყრით თავს მოკლედ ამ ნამუშევრებს. თუ forms გამოიყენებთ ამ შემთხვევაში, ყველაფერი მოთავსდება forms-ში და თქვენთვისაც იქნება ადვილად ხელმისაწვდომი. და როგორ გამოიყურება ახლა რეალურად ეს ყველაფერი შევამოწმოთ ბრაუზერში. მანამდე კი დამატებით ფუნქციებიც განვიხილოთ აქვე. შეგვიძლია მიუთითოთ ფაილების ატვირთვის ლიმიტი. მაგალითად, მე მჭირდება რომ მოსწავლემ ატვირთოს მხოლოდ ერთი ფაილი. ამ შემთხვევაში დაყენებულია ავტომატურად ერთ ფაილზე და თუ კი მინდა რომ მეტი ავარჩევინო, რა თქმა უნდა, შემიძლია რომ მეტი ფაილიც ჩამონათვალში ავარჩევინო. ასევე ფაილის ზომა ძალიან სასარგებლოა ამის გათვალისწინება, რომ არის მითითებული 10 მეგაბაიტი და თუ კი მაგალითად სურათი შეიძლება იყოს ისე ხარისხიანი, რომ ვერ ატვირთოს 10 მეგაბაიტში არ ჩაეტიოს. ამიტომ ჯობია რომ თავიდან ეს ჩამონათვალში შეცვალოთ და აირჩიოთ თუნდაც 100 მეგაბაიტი. აი ამას მოდი დეტალურად შევხედავთ ახლა ახალ ფორმაზე. add new-ი ვამატებთ ახალ ფაილის ატვირთვის ღილაკს, file upload დაწერია და აი აგერ ხედავთ რომ OneDrive-ზე ჩვენ ავტომატურად შეიქმნება ეს ჩვენი ფოლდერი და აი ამაზე ჩვენ ზრუნვა არ გჭირდება. ოკეი, ღილაკს მივაწევთ და მეშვიდე კითხვა. დავწერ რომ ატვირთე შენამუშევარი აქ. მივცემ აი ფაილების ატვირთვის ლიმიტს, მაგალითად მინდა რომ ორი ფაილი იყოს ასატვირთი, ანუ ორი ფაილის ატვირთვის საშუალება მივცემ. და ფაილების ზომის ლიმიტი არის 10 მეგაბაიტი და ამ შემთხვევაში აგერ არის 100 მეგაბაიტი. მივეცი საშუალება რომ უფრო მძიმე წონის ფაილი ატვირთოს ბავშვმა. ასევე შემდეგ ჩანართებში კიდევ განვიხილავ პატარა დეტალები არის შეგნით. ეხლა ამ ეტაპზე სწრაფად გავივლი აი ამ ორი შეკითხვა დარჩა და თქვენ შეკითხვებსაც აუცილებლად უპასუხებ. შემდეგ კი დაუბრუნდები თითოეული ტიპის შეკითხვას და უფრო დეტალურად სიღრმისეულად ჩავწდებით. შემდეგი შეკითხვა არის რეიტინგის ტიპის და ძალიან მარტივია, არის 10 ბალიანი სისტემით შეფასება უბრალოდ და სადაც ვუმატებთ აღწერას თუ 0 რას ნიშნავს და 10 რას ნიშნავს. ძალიან მარტივი გასაკეთებელია და თუ კი დაგჭირდებათ, მოკლედ აი net promoter score ქვია სახელად. აი მაგალითად რამდენი ქულით, თუნდაც ქულით შეაფასებდი გაკვეთილს ან ეხლანდელ ვებინარს. შეგვიძლია თითოეულ შეკითხვას დავუმატოთ სურათები, რა თქმა უნდა, ყველა შეკითხვაზე შეგიძლიათ რომ სურათი ჩაამატოთ რაღაც. 0-დან 10-მდე არის მოკლედ, ეს არის სტატიკური და ვერ ვცვლით აი ამ ციფრებს, ანუ არ შეგვიძლია შემცირება და არც გაზრდა. დაბლა ხედავთ განმარტებას, რომ ცუდი და ძალიან კარგი. მივუთითოთ. ბატონო, ფაქტიურად ეს არის აი ესე გამოიყურება ჩვენი შეფასების ღილაკი. აი მერვე კითხვაზე გადავიდეთ, ნახეთ, რამდენი ქულით შეაფასებდიო და კოდიში მივაჭრე შემთხვევით. აი 0 ქულით მაგალითად. როგორც კი დავაწვევი, მოინიშნება 1, 2, 3, ასე შემდეგ. ასევე აქვე შევხედოთ, დამავიწყდა ამის ჩვენება მოსწავლის თვალით, თუ როგორ აიტვირთება ნამუშევარი. ესე იგი, მიაწვება upload ღილაკს და მონიშნავს რაღაც კონკრეტულ ფაილს, რომელიც შეუძლია რომ open ღილაკით ატვირთოს.
ეს იქნება სხვადასხვა ტიპის დოკუმენტები, PDF-ი, სურათი, აუდიო ფაილი თუ ვიდეო ფაილი და შეუძლია რომ დაადასტუროს უკვე submit ღილაკით. ან შეუძლია რომ ნაგვიზურნით წაშალოს და გადაიფიქროს ატვირთო. შემდეგი მე მგონი ბოლო დაგვრჩა აი section, ანუ სექცია, რაც ჩემი აზრით გამოსადეგია განსაკუთრებით დაწყებითებისთვის და არა მარტო. და რას ნიშნავს ეს სექცია, რას გულისხმობს? ზოგადად თქვენ კითხვაში შეგიძლიათ რომ სექციები შექმნათ, რაც გამოგადგებათ უკეთესი ორგანიზებისათვის, მაგალითისთვის პირველი და მეორე შეკითხვისთვის ცალკე სექცია რომ იყოს და მესამე კითხვის შემდეგ მინდა კიდე დავამატო ახალი სექცია. Add new ღილაკით ვამატებთ ჩამონათვალიდან section, ანუ სექცია. სექციას უნდა დაარქვათ სახელი, ახალი სექცია და აღწერად შეგიძლიათ ქვემოთ, ანუ ქვესათაური შეიყვანოთ, როგორც ჩვეულებრივი ტესტის სათაურის ქვემოთ შეიძლებოდა ქვესათაურის მითითება. აი აქ შევიძლია რომ შევიყვანოთ რაღაც ქვესათაური. ეს სექცია არის მათემატიკის საკითხებზე. ანუ შეგიძლიათ ცალკე თუ კი რამდენიმე საგანში ერთდროულად გინდათ რომ ჩაუტაროთ ტესტირება ან თემატურად გამოყოთ თქვენი შეკითხვები. ძალიან კარგი საშუალება არის რომ ესეც ცალკე სექცია დაამზადოთ და იმ სექციის ქვემოთ მოთავსდება უკვე ავტომატურად თავიდან დაინომრება ახლიდან ეს შეკითხვები. ეხლა შემდეგი მე მგონი სულ ეგ არის და შეკითხვებს დაველოდები, ეხლა გადავხედოთ შეკითხვებს. რა შეკითხვები გვაქვს? ძალიან ესე იგი დამეთანხმებით ამ ყველაფერს ახმარ და დამახსოვრება სწრაფად შეუძლებელია. ამიტომ თუ საშუალება იქნება რომ გადმომიგზავნოთ ვებინარის ვიდეო ვერსია. აუცილებლად კი მესმის რომ ასე სწრაფად ახმა შეუძლებელია თითქმის, მაგრამ ჩანაწერის რა თქმა უნდა დახვდებათ იგივე ფუნქციაზე, რაზეც გადმოგზავნდით, იქნება ზედ ჩანაწერი. რა თქმა უნდა, მე ახლა ამას ყველა შეკითხვას ავტომატურად უკან დაუბრუნდები და თავიდან უფრო სიღრმისეულად გიჩვენებ თუ როგორ გამოიყურება და თქვენთან ერთად დავიწყებ, ავაწყობ კიდეც ერთ ფორმას პირდაპირ ეთერში და გამოგიგზავნეთ კიდეც თქვენ. ამიტომ არ ინერვიულოთ ამაზე, ჩანაწერის რა თქმა უნდა დახვდებათ. როგორ მიუთითოთ სისტემას ქრონოლოგიის პასუხების სწორი თანმიმდევრობა? ესე იგი, წეღან ვისაუბრა კიდეც ამის შესახებ, ავტომატურად აი გადავალ ეხლავე ქრონოლოგიაზე, დავალაგოთ მიმდევრობითო. აი აქ თქვენ ავტომატურად ისე უნდა დაალაგოთ, როგორც არის სწორი. და თვითონ უკვე სისტემა მერე ალბათობის პრინციპით აურევს მოსწავლესთან. ეს არის მითითებული სწორი პასუხების მიმდევრობა და სისტემა ხვდება აი ამ მიმდევრობას, რომ ეს არის სწორი. მე მგონი ეს ამ კითხვაზე პასუხი გასაგებია, თუ დამატებით კითხვა იქნება, კიდევ შემიძლია რომ უპასუხო. ვიდეო ვერსია რო გადმომიგზავნოთო, ქალბატონი ბასილაძე ხათუნას წერს, კი ბატონო, ვეცდებით რომ აი ამ მისამართზე გადმოგზავნოთ ბმული, რომელზეც შეგეძლებათ რომ უყუროთ კიდევ გამეორებით. შემდეგი კითხვა, რასაც ხედავ, ჩემთან არ არის ღილაკი, რომ ჩაუწერო უკუკავშირი, როგორ მოვიქცე. უკუკავშირზე მექნება აუცილებლად საუბარი, ცოტა მოგვიანებით, სადაც დეტალურად განვიხილავთ, როგორ შეიძლება უკუკავშირის მიცემა. ამ შემთხვევაში ახალ კითხვებს ჯერჯერობით ვერ ხედავ. დაველოდები ქალბატონ რუსუდანს, როდის გადაარჩევს შემდეგ დამატებით ახალ კითხვებს და მე აუცილებლად გავახმაურებ ამ კითხვებს და გიპასუხებ თქვენ. რა თქმა უნდა, ყველას აქვს საშუალება რომ დასვათ ეს შეკითხვები, აუცილებლად გამოიყენეთ შეკითხვის დასმის საშუალება, რომ უკეთესად და ხარისხიანად გამოგვივიდეს ჩვენი ვებინარი და თქვენთვის საინტერესო იყოს, რა თქმა უნდა. გავაგრძელოთ საუბარი და აი ახლა უკვე მოვიდა დრო ვისაუბროთ შეკითხვების ატრიბუტებზე. ატრიბუტები რა იგულისხმება აი ამ შეკითხვების ატრიბუტებში? თითოეულ შეკითხვას გააჩნია თავისი ატრიბუტი, თავისი რაღაც მახასიათებელი, რომელიც განასხვავებს სხვა შეკითხვებისგან. მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ ჩვენი პირველი შეკითხვა, სადაც იყო სავარაუდო პასუხები მოსანიშნე. სავარაუდო პასუხები რომ იყო მოსანიშნე, გამოჩნდა აი აქ დამატებითი ღილაკი, სადაც არის multiple answers, ანუ მრავალი პასუხი. ეს ღილაკი აქვს მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ტიპის შეკითხვას, რომელიც არის დახურულდაბოლოებიანი და არ შეხვდებათ სხვა დანარჩენი ტიპის შეკითხვებთან. ანუ რაღაც თავისი ატრიბუტი გააჩნია ამ შეკითხვას.
სურათის ატვირთვა, რა თქმა უნდა, ყველა სურათს გააჩნია და დამატებით ეხლა ნელ-ნელა ჩავეძიოთ აქ რა საშუალებები აქვს. ესე იგი, პირველ რიგში points განყოფილება, ეს არის განსაზღვრული შეფასებისთვის აუცილებელი. დავინახოთ ეხლა სად არის ეს points განყოფილება. ეს განყოფილება არის შეკითხვის დაბლა points აწერია, აი დაგანახეთ ცოტა ახლოდან, აი points განყოფილება. ანუ შეკითხვის დაბლა, როცა შეკითხვაზე მუშაობთ, დადგებით points განყოფილებაში და მიანიჭებთ 1-დან მაქსიმუმ 100 ქულამდე თითოეულ შეკითხვას. აქ არის აუცილებლად გასათვალისწინებელი, რომ მთელი ქულები იწერება და არა რაღაც მიათედები მაგალითად. ანუ 1 ქულა, ან 2 ქულა მივცეთ აი ამ შეკითხვას. ეხლა როცა მივეცი შეკითხვას 2 ქულა, რა სხვაობა მომცა? ავტომატურად ეს 2 ქულა ჩაითვლება იმ მოსწავლეს, რომელიც სწორად უპასუხებს შეკითხვას. თუ კი დავდგები მაუსით მარცხნივ, დაინახავთ, რომ შეკითხვის შინაარსის ქვემოთ ფრჩხილებში ჩაისვა 2 points, ანუ 2 ქულიანი გახდა ეს ჩვენი შეკითხვა. ავტომატურად სათაურზეც შევატყობთ, რომ დაჯამდა ქულები, ანუ თუ მაგალითად მეორე შეკითხვასაც მივანიჭებ ქულას, მივეცი მაგალითად 3 ქულა და დავდგები ზემოთ, აი 5 ქულა გამოვიდა ჯამურად. ესე იგი, ავტომატურად მიჯამებს აი ამ ქულებს და მეხმარება, რომ დავიანგარიშო თუ რამდენი ქულით იქნება მთლიანი კითხვარი შეფასებული. ეს ძალიან კარგი თვისება არის Microsoft Forms-ის. ესე იგი, points განყოფილება გავიგეთ, სადაც არის და multiple answers, ანუ რამოდენიმე სწორი პასუხი ვნახეთ კიდეც, ეს გამოიყენება, როცა სავარაუდო პასუხებიანი შეკითხვა არის. შემდეგი ველი არის required, ანუ პასუხის ავალდებულოა. ესეც მნიშვნელოვანი ფუნქცია არის, ვიტყოდი. ეს ველი არის მარჯვენა მხარეს ქვემოთ შეკითხვის ბოლოში. რას აკეთებს ახლა ეს ფუნქცია? თუ კი აი ამ ფუნქციას გავააქტიურებთ, ეს გულისხმობს, რომ მოსწავლეს ვერ შეეძლება კითხვარის დასრულება პასუხების მოუნიშნავად. ანუ სანამ არ უპასუხებს აი ამ შეკითხვას, თავის აზრს არ დააფიქსირებს, მანამდე ვერ დაასრულებს მუშაობას. ესეც ფაქტიურად გამოდგება თუნდაც საგამოცდო ტესტის შედგენის დროს იმისთვის, რომ რაღაც არ გამორჩეს ბავშვს და თავიდანვე იყოს გაფრთხილებული, რომ ისე ვერ დაასრულებს პასუხს. ანუ აი ამ ტესტებს ვერ დაასრულებს. განმასხვავებელი ნიშანი რა აქვს ახლა აი ამ ჩართულ ფუნქციას. თუ კი დავაკვირდებით, შევამჩნევთ კიდეც, რომ წითელი ფიფქი დაეხატა შეკითხვის ბოლოში, რაც გულისხმობს, რომ ეს არის სავალდებულო ველი. თუ კი აი ამ სავალდებულო ველის შეუხსებლად ვეცდები, რომ დავასრულო, მოდით მოსწავლის თვალით შევხედავ ისევ. მაგალითად, აი ეს ველი, რომელიც წითელი ფიფქით იყო მონიშნული, არ მოვნიშნე, სპეციალურად გამოვტოვე. და აი აქ ჩავწერე რაღაც პასუხი, ესეც შევაფასე და next ღილაკით მინდა რომ დავასრულო. გააწითლა ეს ველი, ეს შეკითხვა მთლიანად გაწითლა, რაც ნიშნავს, რომ ეს ველი არის სავალდებულო ამოაგდო შეცდომა. ანუ სანამ აი აქ ჩემ პასუხს არ დავაფიქსირებ, მანამდე ვერ დავასრულებ ტესტზე მუშაობას. რაც მე მგონი გამოსადეგი ფუნქცია არის. შემდეგი ღილაკი ეს არის shuffle options, ანუ სავარაუდო პასუხების გადანაცვლება. ეხლა როგორ შეიძლება ეს ფუნქცია გამოვიყენოთ? მაგალითისთვის, თუ კი რაღაც შემაჯამებელ სამუშაოს წერთ, განსაკუთრებით გამოგვადგება იმისთვის, რომ ტექნიკურად არ დაიმახსოვროს მოსწავლემ და არ უკარნახოს სხვას, მოვნიშნავთ ესე იგი კითხვაზე დავდგებით და პასუხების არევა თუ მინდა ალბათობის პრინციპით გადაანაცვლება, ამ შემთხვევაში 3 წერტილიდან და შევიდე და shuffle options, ანუ სავარაუდო პასუხების გადანაცვლება. მიმდევრობა გახსოვთ ალბათ პასუხი 1, პასუხი 2 და პასუხი 3. ეხლა შევიდეთ მოსწავლის თვალით დავინახოთ. აი გადანაცვლებული დახვდა ეს სავარაუდო პასუხები. ანუ ავტომატურად სისტემა გადაანაცვლებს ყოველ შესვლაზე, ანუ ყოველ ახალ მოსწავლეზე შეიძლება განსხვავებული დალაგებით გამოჩნდეს ეს შეკითხვები. რაც რა თქმა უნდა გვეხმარება იმაში, რომ გამოვრიცხოთ გადაწერის შევამციროთ უბრალოდ გადაწერის რისკები. კარგი, შემდეგი ღილაკი ვნახოთ, ეს არის long answer, განვიხილებთ კიდე ეს წეგან, მაგრამ გავიმეორებ კიდევ ერთხელ, ანუ თუ კი მინდა რომ დიდი ზომის ტექსტური სამუშაო რაღაცა დავავალო მოსწავლეს.
ანუ ჩასაწერი ტექსტი იყოს დიდი, აი ამ შემთხვევაში ჩართავ long answers და გაიზრდება ზომაში ეს ჩარჩო, რაც ნიშნავს იმას, რომ შიგნით შეუძლია ჩაწეროს დიდი პასუხი. ეს შეიძლება იყოს essay ან რაიმე სახის წერილი. საკმაოდ კარგი და გამოსადეგი ფუნქცია არის. შემდეგი ღილაკი განვიხილოთ ეს არის drop down-ი, ანუ ჩამოსაშლელი პასუხების ველი. რა იგულისხმება ჩამოსაშლელ პასუხებში, ახლა დეტალურად შევხედოთ. ჩამოსაშლელი პასუხებისათვის მოდით დავამატოთ ახალი შეკითხვა. add new, ეს იქნება choice, ანუ არჩევანი, სავარაუდო პასუხებიანი შეკითხვა, მაგალითად IHS, პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მოდი მესამე სავარაუდოს დავამატოთ და თუ კი მინდა რომ ეს drop down-ი ეგრეთ წოდებული ჩამოსაშლელი პასუხების ველი დავუმატო, 3 წერტილიდან შევიხედავ დამატებით ფუნქციებში. ეს არის drop down, მეორე ღილაკი არის drop down და შევხედოთ ეხლა როგორ გამოიყურება ეს უკვე მოსწავლის თვალით. Previews მივაჭირე. Next ღილაკს, აი, რაღაც პასუხი მომნიშნოთ. მეცხრე პასუხი ვნახოთ. აი ნახეთ, აირჩიე სწორი პასუხი და ჩამოსაშლელი მენიუთი გამოჩნდა ჩვენი პასუხები. აი მივაწვევ ზედ მაუსი და ავირჩიე რომელიც არის. ანუ ესეთი ფორმატის შეიძლება იყოს ჩვენი პასუხები. ანუ სხვა სავარაუდო პასუხები აღარ ჩანს, სანამ არ ჩამოვშლით. განსხვავებული ფორმატი აქვს აი ამ შეკითხვას და შემდეგი რაც მათემატიკის მასწავლებლებს განსაკუთრებით გაეხარდებათ, ეს არის მათემატიკური ფუნქციები, ანუ შეგვიძლია შეგნეთ რომ მოვათავსოთ მათემატიკური ფუნქციები და გამოსახულებები, რაც გამოსადეგი არის მათემატიკის ტესტებზე და მოდი მაგალითისთვის გავაკეთოთ ახალი შეკითხვა. ახალ შეკითხვაზე choice, აი აქ დავუმატოთ გამოთვალეთ მაგალითი. და აი ამ შემთხვევაში ძალიან კარგ ფუნქციას მივაგნებთ ახლა მერწმუნეთ, 3 წერტილიდან შევდივართ და მეც ღილაკს დავწერთ და გამოვიდა დამატებითი პანჯარა შეკითხვის დაბლა, სადაც შეგვიძლია რომ გამოთვლები ვაწარმოოთ. აი აქ შეგვიძლია რომ დამატებით სიმბოლოები ჩავსვათ, როგორც ხედავთ, ფლომად არის. მაგალითისთვის მოდით წილადი ავკრიფოთ 5 მე-13. შემდეგ დავდგები მარჯვნივ და დავუმატოთ 3 მე-2. და ისე მარჯვნივ დავდგები და უდრის. ანუ ეს მაგალითი წილადის სახით, აი წილადების შეკრება გადმოვიტანე, დავდგები OK-ს მივაწვევი OK ღილაკს და შეხედეთ ასევე შემოთავაზებული სავარაუდო პასუხებიც კი ამომიგდო, რაც ნიშნავს, რომ მე აღარ მიწევს ხელით აკრეფა ამ სავარაუდო პასუხებს. შემიძლია add all ღილაკით ჩავამატო უბრალოდ და ნახეთ ავტომატურად განაწილდა ეს 4 სავარაუდო პასუხი და მოინიშნა კიდეც რომელი მათგანია სწორი. ესეც ძალიან კარგი თვისება არის, შეგიძლიათ გამოიყენოთ ძალიან მარტივად. თუ კი რა თქმა უნდა ესეთი ტიპის შეკითხვას უსვამთ მოსწავლეს. შემდეგი ფუნქციაც ბარემ განვიხილოთ, subtitle, ანუ ქვესათაური. ქვესათაურის ასარჩევად, მოდით კიდევ დამატებით კითხვაზე მე-11 კითხვა შევქნათ. choice. ეს იყო მათემატიკური სიმბოლო და მათემატიკური აღარ ჭირდება და subtitle, ანუ ჩართული არის subtitle, რაც ნიშნავს, რომ ქვესათაური აქვს აი ამ შეკითხვას. ანუ შეკითხვის ქვემოთ შემიძლია რომ ქვესათაური მივუთითო, ანუ დამატებითი ახსნა განმარტება, თუ კი ჭირდება რომ რაღაც, ესე ვთქვათ, ახსნა განმარტება მივაყოლო აი ამ შეკითხვას. ან შეიძლება რაღაც ტექსტი მივაყოლო. კი ბატონო, მოკლედ subtitle სულ ეგ არის. და შემდეგი ღილაკი, რაც add branching არის, აი ამას ბოლოსთვის მოვიტოვებ, game real look ones და restrictions, ანუ პასუხის გაფილტრა და შეზღუდვა, სად შეიძლება რომ გამოვიყენოთ. პასუხის გაფილტრა და შეზღუდვა შეგვიძლია გამოვიყენოთ ღია ტიპის დაბოლოებიან შეკითხვაზე. ამოდ ნახოთ, დავამატოთ ტექსტური ტიპის შეკითხვა კიდევ და ეს არის შეკითხვის შინაარსი. და მინდა რომ მაგალითისთვის გაიფილტროს
მოსწავლის შეყვანილი პასუხი. გაფილტრაში იგულისხმება, რომ მე შემიძლია შევუზღუდო თუ რა სიმბოლოები უნდა აკრიფოს ბავშვმა. მაგალითისთვის ამ ეტაპზე ჯერჯერობით მხოლოდ ეს არის, რომ მხოლოდ ციფრების ჩაწერას ნება მივცე, ანუ ავუკრძალო სხვა დამატებით სიმბოლოების გამოყენება. 3 წერტილიდან შევდივართ და restrictions, ანუ აკრძალვები, შეზღუდვები და ავტომატურად მიენიჭა, რომ მას აღარ შეუძლია რაიმე ანბანის ასოების ან სხვა სიმბოლოების გამოყენება გარდა რიცხვებისა. რიცხვები აი აქ არის მოცემული, რომ რიცხვებია არჩეული, ასევე შეგვიძლია დამატებით რიცხვებიდან ავირჩიოთ მეტია რაღაც რიცხვზე, მაგალითისთვის, თუ კი მინდა რომ მოსწავლემ შეიყვანოს რიცხვი, რომელიც მეტი იქნება 20-ზე, მაგალითად, ავტომატურად შეეზღუდება 20-ზე ნაკლები რიცხვის შეყვანა. ან შეიძლება აქ დამატებით კიდე მოძებნოთ რაიმე კარგი სასარგებლო ფუნქცია, მაგალითისთვის between, რაც ნიშნავს, რომ 20 და მაგალითისთვის 40 შორის უნდა იყოს პასუხი. აი ამ შემთხვევაში დანარჩენი რიცხვებიც შეეზღუდება, რომ შეიყვანოს მოსწავლემ. restrictions ღილაკი განვიხილეთ და ერთ-ერთი რაც დარჩა ის არის branching-ი და რას ნიშნავს ახლა ეს branching-ი, ცოტა შეიძლება გერთულოთ, თან მით უმეტეს დაფიქსირდა ეს შემთხვევა, რომ ეს სწრაფად საუბრობ, ბოდიშ ვიხდი, კიდევ ერთხელ მინდა რომ თავიდან მე გავიარო. branching-ი გულისხმობს ერთგვარი დატოტვა, ანუ შეკითხვების ხე. თუ კი მაგალითისთვის განვიხილოთ ესეთი შემთხვევა, მოგეწონა X თემა, თუ კი მოეწონება, მაგალითად კი, პასუხი არის კი და დასრულდეს ფორმა. თუ კი არ მოეწონა, მაშინ რა არ მოეწონა, აი აქ რომ დააფიქსიროს საკუთარი აზრი და შემდეგ გასცეს აი ამას პასუხი და დაასრულდეს ფორმა. ანუ ჩვენ საუბრობთ ახლა შედეგებზე, როცა განსხვავებული პასუხები შეიძლება დაფიქსირდეს ფორმაზე და მე მსურს მაქსიმალურად ინფორმაციული იყოს ეს ყველაფერი, ანუ მაქსიმალური სახით გამოვკითხო კონკრეტული მომხმარებელი თუ რა არ მოეწონა ამ შემთხვევაში. ანუ იმ შემთხვევაში თუ კი მოეწონება, უბრალოდ ფორმა დასრულდება, ანუ მივა დასასრულს, თუ კი არ მოეწონება, გამოჩნდება ახალი შეკითხვა თუ რა არ მოეწონა კონკრეტულად. და შემდეგ უნდა უპასუხოს და დასრულდება ფორმა. ეს არის ძალიან მარტივი მაგალითი აი ამ branching-ის, ანუ შეიძლება რომ ძალიან რთულადაც დაიტოტოს ეს ყველაფერი და რეალურ მაგალითზე რომ ნახოთ ახლა რა ხდება აი აქ განვიხილოთ. და შეკითხვებსაც აუცილებლად ახალ კითხვებსაც უპასუხებ პარალელურად, როცა მორჩები ამას. მოდით პირველ რიგში ახლა ახალ კითხვას გავაკეთებ, უცებ new quiz, დავარქვი ტესტი. ან გამოკითხვა. და პირველი შეკითხვა იყოს მოგეწონა ვებინარი მაგალითისთვის. თუ კი პასუხი იქნება კი იყოს, არა და ამ შემთხვევაში მინდა რომ თუ კი აირჩია მომხმარებელმა არა, ამ შემთხვევაში დამატებითი შეკითხვის ველი გამოჩნდეს და თვითონ მოუწიოს ასე ვთქვათ შიგნით ჩაწერა რა არ მოეწონა და კომენტარის სახით დამიტოვოს. ამ შემთხვევაში ვამატებ მეორე შეკითხვას ქვემოთ, ეს იქნება ტექსტური ტიპის რა არ მოგეწონათ შეიძლება დატოვეთ კომენტარი და მიხვდებით ალბათ რომ კომენტარის დაწერის შემდეგ კომენტარი უნდა დაიწეროს გრძელ პასუხად. ანუ long answers ავტომატურად ჩავთავრო, ჩარჩო გაიზარდოს და შეძლოს მომხმარებელმა ასე ვთქვათ მთლიანი ველის გამოყენება კარგად. ეხლა რას ვხედავთ მოსწავლის თვალით? გვაქვს პირველი შეკითხვა, მოგეწონა ვებინარი და მეორე შეკითხვა, რა არ მოგეწონა. თუ კი მოსწავლემ მონიშნა კი, მაშინ მეორე შეკითხვა ხო აღარ მჭირდება. რა არ მოგეწონათ ვებინარს. ესე იგი, თუ კი მოეწონა, მაშინ უნდა დასრულდეს ეს შეკითხვა, ან აი ეს მეორე კითხვა უნდა გამოტოვოს და პირდაპირ 13 ღილაკი გამოჩნდეს. აი ამ საკითხზე გვჭირდება ზუსტად ესეთი branching-ი, ეგრეთ წოდებული, რაც დატოტვას ნიშნავს. შევხედოთ ახლა როგორ შეიძლება ამის გაკეთება. პირველ რიგში, პირველ შეკითხვაზე დავდგები, რომელმაც მინდა რომ გადაწყვიტოს
ჩემი კითხვა არის ბედი, ანუ თუ კი არას მონიშნავს შემდეგ რომ გადავიდეს აი ამ მეორე შეკითხვაზე და წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ არ ჩანდეს ეს ჩემი მეორე შეკითხვა. აი ამ შემთხვევაში სამი წერტილიდან შევდივარ და add branching, ანუ ჩავხდეთ ახლა ეს ფუნქცია. გამოვიდა branching options, ანუ პარამეტრები აი ამ ყველაფრის და პირველი შეკითხვას ვხედავთ. მოგეწონა ვებინარი? კი და არა. ის შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს ფორმამ? არის მონიშნული next, ანუ შემდეგ შეკითხვაზე რომ გადავიდეს. შემდეგ შეკითხვაზე გადასვლის ნაცვლად, ანუ მეორე შეკითხვაზე გადასვლის ნაცვლად, მე მინდა რომ დასრულდეს ეს ჩემი ფორმა. ანუ end of the form, ანუ ფორმის დასასრული. და არას შემთხვევაში მინდა რომ შემდეგ კითხვაზე გადავიდეს. ან პირდაპირ აი აქედან ჩამონათვალში რა არ მოგეწონათ აი ამ კითხვაზე გადავიდეს. მოდით ნახოთ ახლა როგორი შედეგები მივიღე აი ამ branching-ის შედეგად. უკან დავბრუნდი. აი ნახეთ ეს დატოტვაც გამოჩნდა აქვე. მოდით შევხედოთ მოსწავლის თვალით, ნახეთ. მხოლოდ პირველი შეკითხვა მოჩანს ახლა. ანუ ეს ნიშნავს რომ თუ კი ის მოვნიშნავ და submit-ს მივცემ, მეორე კითხვა აღარ არის. მაგრამ თუ კი მოვნიშნე არა, ნახეთ მეორე შეკითხვაც გამოჩნდა, სადაც უკვე შემიძლია რომ კომენტარი დავწეროთ. და შემდეგ უკვე გავაგზავნო. ანუ ძალიან გამოსადეგი ფუნქცია არის, თუ კი ფორმების მიმართულებით იმუშავებთ, ანუ შეასრულებთ ესეთ ფორმას და ესეთ branching-ს, ეგრეთ წოდებულ branching-ს გააკეთებთ, სადაც გამოიყენებთ ასეთ დატოტვას, მეტად საინტერესო და მეტად ინფორმატიული გახდება თქვენი კითხვარები. მოდი უკან დავბრუნდები და ახლა სანამ ფორმის გაზიარებაზე გადავალ, დამატებით კიდევ შეკითხვებს განვიხილავ, რაღაც კითხვები არის დაგროვებული, როგორც ხედავ. ასმათ შიტორელიძე კითხულობს multiple answers required, ანუ სავარაუდო, ანუ რამდენიმე პასუხი არის მოთხოვნილიო, როგორ მოვიქცეო. Multiple answers required, ვერ ვხვდები კონკრეტულად. აი აქ თუ მონიშნული გაქვთ multiple answers და შეიძლება აი აქ სავარაუდო პასუხები არ ყოფნის, ანუ გაქვთ მხოლოდ ერთი პასუხი მონიშნული, შეიძლება ამის გამოც მოხდეს. მოკლედ პრობლემა მაგაზე არ უნდა იყოს, დაამატეთ სავარაუდო პასუხები და მონიშნეთ შემდეგ ეგრეთ წოდებული პტიჩკებით, თუ რომელია სწორი. შემდეგი შეკითხვა new forms-ის გამოყენება თუ შეიძლება პედაგოგების რეიტინგის დასადგენად და შესაფასებლად. ძალიან კარგი კითხვა არის, მადლობა ამისათვის. რა თქმა უნდა შეიძლება. ჩვენ შეგვიძლია რომ კითხვარი გავხადოთ ანონიმურიც და აი ამ დეტალებზე აუცილებლად ვისაუბრებ ცოტა მოგვიანებით. გამახსენეთ ეს ყველაფერი, გადავხედავ აუცილებლად თქვენ კითხვას და კიდევ ერთხელ გაგცემთ ამაზე პასუხს. როდესაც ღია კითხვაში მოკლე პასუხს ვირჩევთ, ასეთ დროს თქვათ მე პასუხი მივუთითებ მხოლოდ x=6, ხოლო მოსწავლემ პასუხის ჩაწერა 6x=36, სისტემა ამ შემთხვევაში ხომ არასწორად ჩავთვლის. როგორ შემიძლია ასეთ დროს მოსწავლეს დავეხმარო? ძალიან კარგი კითხვა არის, დიდი მადლობა ამისათვის. მოდით პირდაპირ გადავიდეთ და ვნახოთ ეს ყველაფერი, როგორ გამოიყურება რეალურად. add new-ი ვამატებ, ესე იგი ტექსტური ტიპის პასუხზე არის საუბარი. ანუ როდესაც შეკითხვა არის აი აქ, გამოთვალე მაგალითი და სწორი პასუხი არის ამ შემთხვევაში x=6, ხო? x=6. და თუ კი მოსწავლემ ჩაწერა, ესე იგი 6x=36-ო, აი აქ პასუხად, რა თქმა უნდა, არასწორად ჩაითვლება. მაგრამ ჩვენ რა შეგვიძლია ამ შემთხვევაში რომ გავაკეთოთ? ჩვენ შეგვიძლია დამატებითი ინსტრუქციის სახით კითხვის ქვემოთაც subtitle გავუკეთოთ და პასუხების როლში მივთითე შემდეგ ფორმატში. და აი აქ უჩვენებ x=6 და აი ეს მაგალითად. ეს არის უბრალოდ მაგალითი, რა თქმა უნდა ესე შეიძლება. თუმცა ყველა შემთხვევაში ესე მითითება თუ კი არ გამოდის და თუ კი თქვენ აუცილებლად ელოდებით განსხვავებულ პასუხს, შეგიძლიათ აი ამ სწორი პასუხის მარჯვნივ კიდევ დაამატოთ მეორე პასუხიც, სადაც მაგალითისთვის თქვენ როგორც ახსენეთ 6x=36.
ანუ ორივე შემთხვევას განიხილავს ამ შემთხვევაში ფორმა და მიანიჭებს პასუხსაც. ანუ თუ ეს მარჯვენა ერთია, სწორ პასუხად ჩაუთვლის ამასაც. და კიდევ ერთხელ დამატებითი დაზღვევა რაც გვაქვს, ეს არის რომ თუ კი Teams-იდან აკეთებთ აი ამ დავალებას და Teams-იდან უგზავნით, თქვენ შეგიძლიათ რომ ხელით გადაუსწოროთ მერე ქულა. ანუ თუ კი სხვანაირად დაწერა, მაგრამ სწორად დაწერა ეს პასუხი, თქვენ რა თქმა უნდა ის ქულა შეგიძლიათ რომ ხელით მიანიჭოთ და ჩაუთვალოთ. ესეც შესაძლებელია Forms-ის საშუალებით. შემდეგი შეკითხვა то შესაძლებელია საკონსულტაციო ცენტრის გვერდზე გადმოგზავნოთ ეს ვიდეო ფაილი და სხვა მასალებიც. კი ბატონო, შემიძლია და ლინკის სახით გამოვაგზავნე აუცილებლად და კვიზის გაზიარების ვარიანტებიც იქნებ გითხრათო, აი შემდეგი სლაიდი უკვე აი ამას შეეხება და აუცილებლად გავივლი ამას. ანუ როგორც გავიგე დავალებები ამ ფორმით უნდა გადაეგზავნოს მოსწავლეებთან, მე Word-ში ვქნი და ისე უგზავნი. კარგი შეკითხვა არის, მადლობა ამ კითხვისთვის. სასურველი არის თქვენივე სიმარტივისთვის რომ გააკეთოთ Forms-ში. Word-ში მუშაობას რა თქმა უნდა შესაძლებელია, თუმცა გამოცდილებიდან გამომდინარე გეტყვით რომ ძალიან ბევრ მოსწავლეს აქვს პრობლემა Word-ში მუშაობაზე. ანუ ზოგს რაღაც პროგრამული ხარვეზი აქვს და ლიცენზირებასთან არის პრობლემები, ზოგს არა აქვს უბრალოდ Word-ი ჩაწერილი. ამ შემთხვევაში ესეთი პრობლემები რომ გამოირიცხოს, Forms-ი არის ძალიან კარგი გამოსავალი. Forms არ ჭირდება რაიმე პროგრამის დაყენება, პირდაპირ ბრაუზერშივე შეიძლება რომ გაიხსნას და იმუშაოს ბავშვმა. თუ კი რა თქმა უნდა Word-ში რაღაც განსაკუთრებულ დავალებას არ აძლევთ, რაც მხოლოდ Word-ში შეიძლება რომ გაკეთდეს. თუ კი ესეთ რამეს აკეთებთ, Forms-იდან შეგიძლიათ რომ გააკონტროლოთ, ანუ ის ფაილის ატვირთვის ღილაკი გააკეთოთ უბრალოდ, აი აქეთ არის ატვირთე შენი ნამუშევარი აქ, აი აქ აატვირთინოთ თქვენი Word-ის ფაილი და მაინც Forms-იდან შეგიძლიათ რომ ყველაფერს ორგანიზება გაუკეთოთ. იმისათვის რომ თქვენ თვითონ მერე არ დაიწყოთ Word-ის ფაილების დალაგება სადღაც საქაღალდეში. ეს ყველაფერი არის უფრო ორგანიზების საკითხი. კი ბატონო, შემდეგი შეკითხვა უკვე შექმნილი კვიზი როგორ გავუზიაროთ მოსწავლესო? კი ბატონო, ამაზე ვისაუბრებ. როგორ შევინახო დასრულებული ტესტი და დასასრულებელი ტესტიო? ძალიან კარგი კითხვა არის. აი ეს ერთი დიდი პლუსი კიდევ Microsoft Forms, რომ არ ჭირდება შენახვა თითოეული პატარა ცვლილებაც ერთი წერტილის დასმაც კი ავტომატურად ინახება და თქვენ შეგიძლიათ თუ კი გათიშავთ კომპიუტერსაც, მეორე დღეს შეხვიდეთ, პირდაპირ დახვდება თქვენი ნამუშევარი და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ გააგრძელოთ შეგნით მუშაობა. სანამ გააზიარებთ, რა თქმა უნდა, თუ კი და გაზიარების შემდეგაც კი შეიძლება მის რაღაც რედაქტირება აი ამ კითხვარის. Long answer-ის სისწორეს როგორ ასწორებს სისტემა? სისტემა არ ასწორებს, ამაზე ვისაუბრე კიდეც long answers და ეს ხდება ყველაფერი ჩვენით, ანუ ჩვენ უნდა შევუმოწმოთ შემდეგ როგორ უწერია და რაღაც ქულები მივანიჭოთ. ანუ შეიძლება რომ ნამუშევარს სადაც უწევს მოსწავლეს გრძელი პასუხის ჩაწერა, მაგალითისთვის იყოს აი ეს შეკითხვა და long answer არის ჩართული. თავარი არის რომ მიანიჭოთ ქულები, მაქსიმუმი ქულა რა არის, ხო? მაგალითად 5 ქულიანი არის ეს შეკითხვა. სწორი პასუხი აი ამ კითხვაზე არ არსებობს. ანუ რამდენი მოსწავლეს არის იმდენაირი პასუხია და ჩვენ შეგვიძლია მერე უკვე Teams-ში გავუსწოროთ ნამუშევარი და 5 ქულიდან მივანიჭოთ რამდენიც ეკუთვნის მას. ეს არის პასუხი. და შემდეგი კითხვა, ანუ ეს არის block schema-ო. დიახ, block schema-ს გავს ძალიან ეს branching-ი ეგრეთ წოდებული და გამოგადგებათ იმედი მაქვს თუ რაღაცა კითხვები გექნებათ, სიამოვნებით მოვისმენ აი ამაზე. და ჩემს ეკრანზე არაფერი არ ჩანსო. არ ვიცი, ქალბატონ რუსუდან ვთხოვ თუ კი ხარვეზი არის და არ ჩანს სხვებთან დამიფიქსიროს. და შემდეგი კითხვა, როგორ მოვიქცე რომ გაიმართოს, ვერაფერს ხედავთ, დავტოვე ჩართვა და თავიდან შემოვერთი, მაგრამ არაფერს აჩვენებს. რაღაც პრობლემა გვაქვს მე მგონი. ქალბატონ რუსუდან თუ შეიძლება რომ მე მითხრათ თუ რაღაცა პრობლემა ფიქსირდება. შემდეგი შეკითხვა, ჩემმა შეავსო ტესტი, მაგრამ უკავშირი ვეღარ ნახეთ. რატომ მოხდა ასე? გააჩნია როგორ ფორმატში იყო ეს ტესტი, გაკეთებული და აწყობილი აი ამ დეტალებს უკვე შეხვედრის ბოლოსკენ შევხედავთ კიდევ ერთხელ. კი ბატონო, branching-ი გავიარეთ და როგორ
გავაზიაროთ ფორმა და ტესტი, ფორმა ან ტესტი. პირველ რიგში ფორმის ან ტესტის გასაზიარებლად უნდა გამოიყენოთ თუ კი თქვენ დამოუკიდებლად გინდათ ფორმსის გამოყენება Teams-ის გარეთ. ანუ გსურთ რომ დამოუკიდებლად როგორც ეს პროგრამა გამოიყენოთ ან ხმურის საშუალებით გაუგზავნოთ Facebook-ზე ან სხვაგან, სადაც Teams-ი არ აქვთ მოსწავლეებს, შეიძლება რომ შეარღილაკით გააკეთოთ ეს ყველაფერი და მოდით ნახოთ ახლა რა ხდება ამ შეარღილაკში. შეარღილაკში ცოტა შეიძლება ცუდად ჩანს. შეარღილაკში გვაქვს ესეთი ოფცია, ესეთი ფუნქცია. პირველივე ჩამონათვალში აქედან შევიდეთ. Send and collect responses. ანუ გაგზავნე და შეასრულე, შეაგროვე პასუხები. ამ შემთხვევაში პირდაპირ გამოდის ფმული, რომელსაც აქვს კოპი ღილაკი გვერდზე და კოპი ღილაკის საშუალებით პირდაპირ შეგვიძლია დაკოპირება აი ამ ფმულის და სადაც გსურს იქ გავაგზავნით. ფმული ეგრევე გიჩვენოთ, აი ესე გამოიყურება რაღაც გრძელი ფორმა აქვს. და შეიძლება რომ გააგზავნოთ ეს იქნება Facebook-ში, Skype-ში თუ სხვაგან. და პატარა დეტალები ახლა აი ამ ფმულის შესახებ მინდა რომ გითხრათ. პირველი ვარიანტი, რაც ავტომატურად არის ჩვენთან მონიშნული, ეს არის only people in my organization can respond. ანუ მხოლოდ ორგანიზაციის შიგნით შეუძლიათ ამ ფორმაზე პასუხის გაცემა. რაც გულისხმობს იმას, რომ თუ კი მოსწავლეს არ აქვს სამინისტროს ელექტრონული პოსტა, აი ამ ფორმას ვერ უპასუხებს. ეს არის იმისთვის გაკეთებული, რომ მოსწავლეების სახელები დაიმახსოვროს, ჩაიწეროს და თქვენ საკონტროლოთ თუ ვინ შეავსო ეს ფორმა. თუ კი გსურთ, რომ ორგანიზაციის გარეთ გაზიარდეს ეს ფორმა, ანუ მოისაზრებთ, რომ თქვენს აუდიტორიას არ აქვს სამინისტროს მიერ მოცემული ელექტრონული პოსტა, უნდა ჩამოშალოთ ეს და აერჩიოთ anyone with a link and respond. ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია პასუხიო. ამ შემთხვევაში ჩამქრალი არის, იმიტომ რომ ფაილების ატვირთვა აკრძალული არის ორგანიზაციის გარეთ. მოდი ფაილების ატვირთვის ღილაკს წავშლი. ფაილების ატვირთვა წავშალეთ. და ახლა შეარგლაკით ნახოთ აი გამოჩნდა პირველივე anyone with a link can respond. ანუ ნებისმიერ ადამიანს უკვე აი ეს რო ავირჩიე შეუძლია უპასუხოს აი ამ ჩემ კითხვას, ანუ ჩემ ტესტებს. მაგრამ აი აქ არის ახლა გასათვალისწინებელი ერთი ფაქტორი. როცა აი ამ ღილაკს ავირჩევთ და დავრთავთ ნებისმიერ ადამიანს რომ უპასუხოს აი ამ ტესტებს, ჩვენი სისტემა ფორმსი არ იმახსოვრებს მოსწავლეების სახელებს, მაგრამ თუ კი თქვენ ეს გჭირდებათ, რომ ჩაამახსოვრებინოთ სახელები, ვინც ეს შეავსო ეს ტესტი, აუცილებლად შეკითხვების არეალში პირველ კითხვად დაამატეთ ესეთი შინაარსის შეკითხვა, ტექსტური ტიპის შეკითხვა და მოთხოვეთ მოსწავლეს, გთხოვთ დაფიქსირეთ თქვენი სახელი და გვარი. და ეს უნდა იყოს required, ანუ მოთხოვნილი სავალდებულო ველი იმისათვის, რომ აუცილებლად შეავსოს ბავშვმა. ქულებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, 0 ქულას მივანიჭებთ, ანუ წავშლით ქულებს. ეს იქნება 0 ქულიანი შეკითხვა და როგორც ხედავთ, ეს არის მეორე ნომერის შეკითხვა. როგორ შემიძლია რომ გადავიტანო პირველ ადგილზე? ხო არ წავშლი დანარჩენებს და მე ზემოთ ჩავწერ. ამისათვის გვაქვს ღილაკი ესეთი ზემოთ ის არის. შემიძლია აი ქვემოთ და ზემოთ ისრები მოჩანს. ზემოთ ის არის თუ მივაწვევი ავტომატურად პირველ ნომრად გადაინომრება ეს ჩემი შეკითხვა. აი აქ მოუწევს მოსწავლეს აუცილებლად რომ შეავსოს ეს სახელი და გვარი და შემდეგ გააგრძელოს მუშაობა. ანუ თუ კი თქვენ აპირებთ რომ გააზიაროთ ორგანიზაციის გარეთ, გამოგადგებათ ეს ფუნქცია. თუ კი იქნება ავტომატურად როგორც არის ისე დატოვებული, ანუ ორგანიზაციის შიგნით, ამ შემთხვევაში არ გჭირდებათ ეს ველი, რადგან ავტომატურად ფორმსი მიიღებს სახელსა და გვარს ელექტრონული პოსტებიდან. როგორც წეგან გააკეთა ჩემ შემთხვევაში, აი აქედან აიღო აი თემურ კურსხალია წამოიღო პირდაპირ ელექტრონული პოსტიდან შევსებული ტესტი. კარგი. გაზიარების ესეთი საშუალება გვაქვს მოკლედ რომ ორგანიზაციის გარეთ ან ორგანიზაციის შიგნით გავაზიაროთ. კოპი ღილაკით ვაკოპირებთ ფმულს და მზად არის რომ სადმე გავაგზავნოთ ეს ღილაკი. შეგიძლიათ ეს რა თქმა უნდა Facebook-ზეც გაგზავნოთ, Skype-ში თუ სხვა პლატფორმაზე.
მაგრამ Teams-ში გაზიარება ცოტა სხვანაირად ხდება და ეს უკვე შეხვედრის ბოლო ნაწილში იქნება ამაზე საუბარი. შემდეგი ფუნქციები გაზიარებისაც რაც შეხვდება, აი აქაც მიწერია რომ ცდომა ექნება მხოლოდ სამინისტროს ელფოსტის მფლობელებს პირველ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში ექნება ყველას ცდომა anyone with the link. შემდეგი ვარიანტი რაც აქ გაზიარების გვერდზე შეხვდება, ეს არის share as a template, ანუ გააზიარე როგორც შაბლონი, რაც ნიშნავს იმას, რომ მასწავლებლებს შეგიძლიათ ერთმანეთს გაუზიაროთ როგორც შაბლონი, ეს თქვენი ნამუშევარი, თქვენი ტესტი და გამოიყენოთ სხვისი შესრულებული ტესტი. თქვენ სასიკეთოთ, რა თქმა უნდა, თქვენ მოსწავლეებთან. თქვენ როცა აი ამ ღილაკით გააზიარებთ, თქვენ ავტომატურად დაუკოპირებთ სხვა მასწავლებელს თქვენს კითხვას. ანუ ან თქვენ დაიკოპირებთ სხვისგან. ეს ნიშნავს, რომ ის ფორმა გადმოიწერება თქვენს ფორმსში და თქვენ იქნებით ავტორი იმ კითხვარის. და აღარ მოგიწევთ, ანუ გექნებათ სრული უფლება ნახოთ ამ კითხვარის პასუხები, როცა გააზიარებთ შემდეგ და როცა ბავშვები იმუშავებენ შიგნით. და მეორე ღილაკი share to collaborate ნიშნავს, რომ გავაზიაროთ როგორც თანაავტორთან, ეს ნიშნავს, რომ ერთი კითხვარი დარჩება, რაც თქვენი არის და თანაავტორი დაემატება ამ კითხვას და მას შეუძლია რომ შეიტანოს ცვლილებები თქვენს პირად კითხვაში. ამ შემთხვევაში თუ კი აპირებთ რომ მაგალითად მათემატიკის მასწავლებელი ხართ და მათემატიკის ტესტები გაქვთ შექმნილი, შეგიძლიათ პირველი ღილაკის საშუალებით გაუზიაროთ სხვა მათემატიკის მასწავლებელს და რა თქმა უნდა დაეხმაროთ აი ამ რესურსით. ნახოთ აი ეს ღილაკები კონკრეტულად, ესე იგი პირველი არის ეს ბმული, რომელიც განვიხილეთ უკვე, share as a template, ანუ ზუსტად ეს არის კოპირება, ანუ ასლის გაგზავნა სხვასთან და მოდი მივაწვევი get link to duplicate. აი აგერ ახალი ბმული დაგენერირდა, რომელიც კოპი ღილაკის მეშვეობით შემიძლია რომ მაგალითისთვის აი აქ ჩავსვავ სხვა ანგარიშიდან შევდივარ და როგორ გამოიყურება ახლა ჩვენი ფორმა. აი ესეთი ფორმა გამოვიდა და ზემოთ არის ღილაკი duplicate. რაც ნიშნავს, რომ თუ კი ის მასწავლებელი, ვისაც გავუზიარეთ, დააწვება აი დუბლირებას, თავისთან თავის ფორმში გადაკოპირდება ეს ტესტები და მას შეიძლება უკვე რომ გამოიყენოს თავისათვის, ანუ თავის მოსწავლეებთან. ძალიან კარგი ფუნქცია არის, რომ გავაზიაროთ ესე რესურსები ერთმანეთთან და დავეხმაროთ ერთმანეთს კოლეგიალურად. შემდეგი სლაიდი, სანამ გავაზიარებთო და მოდი მანამდე კითხვებს გადავხედავ, სანამ გავაგრძელებ. კი, ხალბატონ რუსლანი წერება სხვასთან ყველასთან ჩანსო, ესე იგი პრობლემა არ აქვს ჩვენ. თუ შეიძლება რომ აი ვისაც აქვს პრობლემა აი ამ გამოსახულებასთან დაკავშირებით, ინტერნეტის კავშირი გადაამოწმეთ, რომ ნამდვილად კარგად არის ყველაფერი და თუ არა და ჩანაწერის სახით აუცილებლად დახვდებათ ეს ჩვენი საუბარი. შემდეგი შეკითხვა პასუხების მოსვლის შემდეგ როგორ უნდა გამოჩნდეს რომელი ელფოსტიდან მოვიდა პასუხი. პასუხების მოსვლა წეგან მახსენე კიდეც, თუ კი ჩართული გვაქვს ორგანიზაციის მასშტაბით, ანუ პირველი შემთხვევა, როცა გვაქვს რაც ავტომატურად არის მონიშნული და არ გჭირდებათ შერჩევა, ეს არის სამინისტროს ელფოსტის მფლობელები, ავტომატურად მოდის პასუხები, აი შეხედოთ ალბათ, აი აქ ფორმში ჩემი მიერ შევსებული პასუხი. შეგიძლიათ Excel-შიც გახსნათ ეს response-ის განყოფილებაში პასუხები და აი აქაც დავინახავთ, რომ წამოღებულია, აი ნახეთ, ელექტრონული პოსტას წერია, აი აქ არის მოსავალ ელექტრონული პოსტა, რაც ავტომატურად ჩაიწერა თვითონ ფორმსმა. ანუ მე შემიძლია გავარჩიო მოსწავლე რომელი იყო და რომელმა დაწერა ჩემი ტესტი. შემდეგი შეკითხვა, სად წერს მოსწავლე თავის სახელს? მოსწავლეს თავის სახელს წერს, ეს წერანდელ კითხვაზე იყო ალბათ, სადაც ჩვენ სახელს ვაწერინებდით. სახელს ვაწერინებთ კიდევ ერთხელ შევახსენებთ იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ ვაზიარებთ უცხო პირებთან, ანუ სამინისტროს გარეთ ვინც არის, ანუ პოსტა ვისაც არ აქვს სამინისტროსი და მას უნდა შევავსებინოთ ფორმა. Anyone with a link can respond, ანუ აი ამ ღილაკს მოვნიშნავთ და ამ შემთხვევაში აუცილებლად შეიყვანეთ ახალი კითხვა, ახალი შეკითხვა, სადაც დააფიქსირებინებთ მოსწავლეს თავის სახელს. ტექსტური ტიპის შეკითხვა უნდა იყოს, პირველი ნომერი,
და აი აქ ჩაწერს სახელი და გვარი. აუცილებლად ნულქულიანი გახადეთ ეს კითხვა და მოთხოვნილი, ანუ required ჩაუხდეთ ეს, რომ აუცილებლად შეავსოს ეს ველი, ისე რომ ვერ გააგრძელოს მუშაობა. კი ბატონო. შემდეგი შეკითხვა მხოლოდ Word-ის ფაილის ატვირთვა შეუძლია მოსწავლეს. თუ ნებისმიერი ტიპის ფაილი იტვირთება, ძალიან კარგი კითხვა იყო. აქვს საშუალება, სხვათა შორის Forms, რომ შევუზღუდოთ ფაილის ტიპები და აი ამაზე ვისაუბრებ ახლა ცოტა ხანში, როცა თავიდან დავყვები კიდევ. ანუ შეგიძლიათ რომ მხოლოდ Word-ის ფაილებზე ჩაურთოთ წვდომა, ანუ მხოლოდ Word-ის ფაილის შეძლოს ატვირთოს, ან მხოლოდ PDF-ი, ან მხოლოდ აუდიო, ან მხოლოდ ვიდეო ფაილები, ან ყველა ტიპზე მისცეთ თანხმობა. ეს ფუნქცია აქვს იმ კონკრეტულ შეკითხვას და გიჩვენებთ კიდეც. ან თუნდაც ეხლავე ვაჩვენებ, მაგრამ რომ არ გამოგჩეს და არ დაგვავიწყდეს, ესე იგი ჩამონათვალიდან ვირჩევთ file uploads, მაგრამ არ ამარჩევინა, იმიტომ რომ ორგანიზაციის მასშტაბით არ მქონდა ჩართული. აი ახლა file upload და ესე იგი ატვირთოს აქ და შემიძლია რომ უკვე ავატვირთინო. ზომა, ფაილის ზომა Word-ის ფაილებზე ძირითადად 10 მეგაბაიტი კმარა ხოლმე პატარა Word-ის ფაილზე, რამოდენიმე ფურცლიანზე, მაგრამ თუ კი გინდათ რომ გამორიცხოთ ფაილის ზომის პრობლემა, ეს 100 მეგაბაიტი ჩაუხდეთ და ეხლა შემდეგ ფაილის ატვირთვასაც შეეხება. შეგიძლიათ აი ქულებიც მიანიჭოთ, მაგალითად 5 ქულით შევაფასებ მის ატვირთულ ფაილს. 3 წერტილიდან შევდივარ და file type აგერ წერია ფაილის ტიპი. გამომივიდა ესეთი დამატებითი ფანჯარა, სადაც შემიძლია მოვნიშნო მაგალითად Word-ი და მხოლოდ Word-ის დოკუმენტების ატვირთვა შეძლოს მოსწავლემ. ან Word-ი, Excel-ი და PowerPoint-ი მოვნიშნო და დანარჩენები ვერ ატვირთოს სხვა ტიპის ფაილები. ესეც ძალიან კარგი ფუნქცია არის, რომ შევუზღუდოთ ფაილის ატვირთვის ტიპი, ან მაგალითად მინდა მხოლოდ და მხოლოდ სურათი ამიტვირთოს, იმიტომ რომ დავალებაში ჰქონდა ესე რომ სურათი აეტვირთა, ან ვიდეო მხოლოდ. ან შემიძლია რომ უბრალოდ მოუხსნა ეს ყველაფერი და ავტომატურად იგულისხმება რომ ყველა ტიპია დაშვებული. შემდეგი შეკითხვა Teams-იდან პირდაპირ ვერ შევქმნით დავალება, უკვე თუ ისაუბრეთ ამაზე ჩანაწერში ნახავ. Teams-იდან დავალების შექმნა ზოგადად პირდაპირ არის თითქმის შეუძლებელი Forms-ის, იმიტომ რომ Teams-იდან არის მხოლოდ new form საშუალება, ანუ new quiz, ესეთი ტესტის, ახალი ტესტის შექმნის საშუალება იქ არ გაქვთ. ანუ ცალკე როგორც Forms-ში უნდა გადმოხვიდეთ email.com-დან ან office.com-დან და Forms-ში შექმნათ ახალი quiz-ი და მერე გააზიაროთ Teams-ში. კარგი კითხვა იყო, მადლობა ამისათვის. შემდეგი შეკითხვა ონლაინ რეჟიმში თუ შეიძლება Forms-ის დავალებების ერთობლივად შესრულება. ონლაინ რეჟიმში შეიძლება შესრულება ერთობლივად, რა თქმა უნდა, თუ კი ანუ რამ ერთობლივად შესრულებაში რას გულისხმობთ, ახლა ცოტა დავაკონკრეტებ. თანაავტორებს თვითონ ანუ მასწავლებლებს შეუძლიათ ერთობლივად მუშაობა, მაგრამ მოსწავლეებს ერთი და იგივე ტესტზე ერთობლივად მუშაობა არ შეუძლიათ. ანუ მოსწავლეები იღებენ ცალკეულ ტესტს და თვითონ დამოუკიდებლად უწევთ მუშაობა. თუ რა თქმა უნდა ეს თქვენ გაწყობთ. უკუკავშირზე გვესაუბრეთო, უკუკავშირზე აუცილებლად გესაუბრებით ბოლო ნაწილისკენ და შემდეგი შეკითხვა. სიამოვნებით მოგისმენთ თუ Teams-ის სხვა პროგრამებზე დაგეგმავთ ვებინარს. ვეცდები რომ გამოვნახოთ რა და დავგეგმო ვებინარი, მადლობა. ბატონო, მე გავაკეთე გუშინ კვიზი და რომ ავტვირთე და ვნახე, ასე ჩანს. გამარჯობა ხათუნა, ამ ფორმის წარდგენისას მე პატრონი შეძლოს ნახოს თქვენი სახელი და ელფოსტის მისამართი. ეს რას ნიშნავს და რა შეცდომა დავუშვი. ზუსტად ვერ გეტყვით, ესე იგი კვიზი გააკეთეთ, ატვირთეთ, ეს სადატვირთეთ გააჩნია, ვერ მივხვდი კონკრეტულად და ფორმის წარდგენისას მე პატრონი შეძლოს ნახოს თქვენი სახელი და ელფოსტის მისამართი. თუ კი, ანუ ფორმის ზოგადად პასუხების შედგენისას შეუძლია მე პატრონემ ნახოს ვინ შეავსო ეს ფორმა, როგორც მე შემიძლია ვნახო აი ამ ტესტის, ანუ მე რომელი ტესტის პატრონიც მე ვარ
ნახო თუ ვინ შეავსო ეს ფორმა. შეცდომა მე მგონი ახ არაფერი არ არის. კონკრეტულად რა შემთხვევა არის, ისე ვერ გეტყვით სამწუხაროდ, ან რაღაც სურათის სახით იქნება როგორმე გამომიგზავნოთ ელექტრონულ პოსტაზე. როგორ შევიტანოთ ცვლილებები უკვე შექმნილ ფორმში? ქალბატონი ირინა კითხულობს. ძალიან მარტივია იმ ყველაფრის გაკეთება. პირდაპირ შეგიძლიათ ფორმში შეხვიდეთ და აი დადგეთ შეკითხვაზე და რაღაც შინაარსი შეცვალოთ. აი წაშალოთ, ან დაამატოთ რაღაცა. მაგრამ როცა გააქვთ უკვე გაზიარებული და ჩათვალეთ რომ ბავშვებიც უკვე მუშაობენ, მაშინაც შეიძლება აი ამ ცვლილების შეტანა ესე. შეიტანთ რაღაც ცვლილებას და ვიდრე მოსწავლე დაასრულებს ტესტზე მუშაობას, მოსწავლეს ამოუგდებს შეტყობინებას, რომ ფორმაში შევიდა ცვლილებები და უნდა ჩაიტვირთოს ხელახლა. რა თქმა უნდა, მოსწავლეს ნამუშევარი არ დაეკარგება ის პასუხები, რაც ჰქონდა მონიშნული და ჩატვირთავს უბრალოდ თავიდან და გამოუჩნდება განახლებული კითხვარი. ანუ პრობლემა ის არ არის, რომ რაღაცა დაეკარგება ფაილი. ძალიან კარგი თვისება არის ფოტოშოპის ეგ. შემდეგი შეკითხვა ესე იგი links swap დავალებებში არ მინდა სხვა კლასმა ნახოს. links swap დავალებებში რას გულისხმობთ? ანუ თუ სხვა კლასმა არ გინდათ რომ ნახოს, უბრალოდ ჩარტიდან გააზიარეთ ეს ფორმა, ანუ Teams-ში, თუ კი Teams-ში აკეთებთ ამას, აქვს ესეთი საშუალება, რომ ჩანთაში პირდაპირ ჩაუგდოთ კონკრეტულ მოსწავლეს. მოსწავლე აი ამის გაზიარებას მერე ვეღარ შეძლებს. ანუ პირდაპირ შეუძლიათ შეგნით იმუშაოს და სხვა მოსწავლესთან ვერ მოხდება. შემდეგი შეკითხვა საინტერესოა თუ პირდაპირ assignment-ში არ კეთდება დავალება, რა დანიშნულებით არის იქ მიმაგრებული. აქამდე დანიშნულება რა თქმა უნდა აქვს იმ ფორმასაც, შეიძლება იმ ფორმაში გავაკეთებინოთ განავითარებელი შეფასებით. ანუ განსაზღვრული შეფასება რაც აქვს quiz, ანუ ტესტებს, ეგეთი ფუნქცია იმ ფორმას არ აქვს. ალბათ იმედია დაამატებენ ახალი quiz-ის გაკეთებას და ამასაც შეძლეთ რომ განსაზღვრული შეფასება მივცეთ იქვე შექმნილ ფორმაზე. სამწუხაროდ ამ ეტაპზე მხოლოდ ახალი ფორმა შეიძლება რომ გაკეთდეს შეგრით. ანუ როგორც ეკრანზე ჩანს new form-ი და არა new quiz-ი. თუ კი აპირებთ რომ რაღაც ტესტები და განსაზღვრული შეფასებით გაკეთებული quiz-ი გაუგზავნოთ, ასევე სხვაობა ის არის რომ ახალ quiz-ში სისტემას შეუძლია მოსწავლეს რომ გაუსწოროს პასუხები და ახალ ფორმაში ეს არ არის შესაძლებელი. ანუ აუცილებელი და სასურველი არის რომ ახალი quiz-ით შექმნათ ეს ფორმა, თუ კი აპირებთ რომ რაღაც ტესტირება ჩაუტაროთ და შემდეგ გაუზიაროთ ჩანთიდან მოსწავლეს. კარგი, კითხვები ამ ეტაპზე მე მგონი მეტი არ არის და სადაც ვიყავით, გავაგრძელოთ საუბარი. გაზიარებაზე ვიყავით მოკლედ. შეკითხვებს უპასუხეთ და გაზიარებაზე გავიგეთ. სანამ გავაზიარებთ, როგორ უნდა მოვიქცეთ ახლა? გაზიარებამდე, ახლა ძალიან საინტერესო ფუნქციებზეც უნდა ვისაუბროთ ცოტა ხნით. გაზიარებამდე უნდა გადავამოწმოთ რა პარამეტრებით გაიგზავნება ეს ჩვენი შეკითხვები. პარამეტრებში რა იგულისხმება? მარჯვენა ზედაკუთხეში მოჩანს 3 წერტილი და აი აქ არის პარამეტრების ღილაკი settings. Settings-ში არის რამოდენიმე აი ნახეთ პარამეტრები, რომელიც უნდა განვიხილოთ ახლა დეტალურად. პირველ რიგში, პირველი ღილაკი რაც მოხვდა თვალში, ეს არის show results automatically, რაც ნიშნავს რომ შედეგები მოსწავლემ ნახოს ავტომატურად. რაც გულისხმობს რომ თუ კი მოვნიშნე, მოსწავლეს იქნება ხედვა საკუთარ ნამუშევარს. ანუ დაასრულებს მოსწავლე მუშაობას იმ ტესტში, submit ღილაკს მიაჭერს და დაინახავს შეკითხვების პასუხებს. ანუ შეუძლია რომ გააკონტროლოს რა შეიშალა იქ, რა იყო შეცდომა. თუ კი თქვენ მონიშნული გაქვთ სწორი პასუხები, იმ სწორ პასუხებსაც დაინახავს რა იყო სწორი პასუხი. ამიტომ თუ კი დამოუკიდებლად უგზავნით აი მოსწავლეს და გინდათ რომ ერთობლივად მე ყველა მოსწავლეს გაუსწოროთ თქვენ და უჩვენოთ სწორი პასუხები, ჯობია Teams-ში გამოყენების დროს გამოურთოთ ეს ღილაკი. იმისათვის რომ მოსწავლემ ვერ დაინახოს რა იყო სწორი პასუხი,
და მე უკვე მოგვიანებით, როცა მე უკავშირს მივცემ, ანუ მე მინდა რომ გავასწორო მისი ნამუშევარი დამატებით, ანუ დეტალურად მე განვიხილო. გამოვურთეთ ამ შემთხვევაში ღილაკიდან, როცა თიმში ნახავთ მის შესრულებულ დავალებას, შემდეგ შეგიძლიათ გაგზავნა უკან, აი ამ სწორი პასუხებიანა. ეს დაგეხმარებათ იმაში, რომ მოსწავლეებმა ერთმანეთისგან არ გადაწერონ, ესე ვთქვათ, და არ გაუზიარონ სწორი პასუხები რა იყო აი ამ კითხვაზე. ძალიან კარგი ფუნქცია არის ჩემი აზრით. შემდეგი ჩამონათვალი პარამეტრებისა, ვის შეუძლია აი ამ ფორმის შევსება. ესეც მსგავსი იყო იქ შეარღილაკში, რაც შეხვდა. Anyone with a link can respond, ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ელფოსტის არ მქონისაც რომ შეავსოს ის ჩვენი კითხვარი და მხოლოდ ჩემ ორგანიზაციაში ეს არის რეკომენდირებული რომ ჩართული იყოს და დამატებითი აქეთ არის კიდე დამატებით ღილაკები და ფუნქციები სახელის ჩაწერა record name ანუ ავტორის რომ დააფიქსიროს და one response per person ანუ ეს ნიშნავს რომ ერთი პასუხი მიიღოს მხოლოდ ერთ პიროვნებაზე ანუ მეორეჯერ ვეღარ შეძლოს მოსწავლემ დავალების გაკეთება რა თქმა უნდა ის თქვენი სურვილით შეგიძლიათ რომ გამორთოთ ან ჩართოთ და ანონიმურ კითხვასაც შეეხებოდა აი აქ არის ზუსტად მაგაზე საუბარი რომ record name რომ მოხსნათ ეს ღილაკი უკვე სახელებს აღარ დაიმახსოვრებს თუ ვინ შეავსო კითხვარი და შეგიძლიათ რომ როგორც ანონიმური კითხვარი ისე გამოიყენოთ და one response per person ნიშნავს რომ თუ კი ეს ტესტი გაქვთ გაზიარებული როგორც რაღაც შემაჯამებელი სამუშაო და გსურთ რომ მხოლოდ ერთხელ შესრულდეს ბავშვის მიერ იყოს ჩართული ესეთ გამონებაში, ხოლო თუ კი გსურთ რომ მოსწავლე მივარჯიშოს აი ამ ტესტზე და რამოდენიმეჯერ შეძლოს შესვლა, გამოვურთავთ უბრალოდ აი ამ ღილაკს one response per person და რა თქმა უნდა შეძლოს რამოდენიმეჯერ ბევრჯერ პასუხების შევსებას. აი აქ არის ეს ყველაფერი. მონიშნული არის ახეთ სახელების ჩაწერა და one response per person გამორთულია შემიძლია ჩავურთო. ამ შემთხვევაში უკვე მეორედ ვეღარ შეძლებს მოსწავლე შესრულებას. არ ვიცი, მოკლედ ცოტა სწრაფად ვსაუბრობ მე მგონი და იმედია რომ გაგიჭირდებათ რაღაც გაგება კითხვების და თუ კი რა თქმა უნდა ცოტა გერთულად და ან ხმა წყდება თქვენთან ან გამოსახულება ჩანაწერს შეგიძლიათ რომ ადევნოთ თვალყური მოგვიანებით როცა დასრულდება შეხვედრა ჩანაწერი დაიდება იგივე ბმულზე რა თქმა უნდა. და შემდეგი დამატებითი პარამეტრები ისევ და ისევ და აგერ განმარტებაც არის სლაიდზე თუ რომელი რას აკეთებს. პირველი არის accept responses, რაც ნიშნავს რომ პასუხების მიღება გააქტიურებულია და ესეც უნდა იყოს. თუ კი მიმდინარე პროცესი არის და ეხლა მიმდინარეობს კითხვაზე პასუხების გაცემა, ჯობია იყოს ჩართული და თუ კი მორჩებით და გინდათ დაასრულოთ კითხვებზე პასუხის მიღება, შეგიძლიათ გამოვურთოთ და ბავშვი რომ გადავა აი ამ ფორმაზე უკვე ვეღარ შეასრულებს და ვეღარ გასცემს პასუხს. თუ კი რაღაც მაგალითად ვადა ამოიწურა პასუხების გაცემის. შემდეგი არის ღილაკი start date და end date, რაც ნიშნავს რომ შეგიძლიათ დაწყების დრო დანიშნოთ, ანუ კონკრეტულად რა დროს უნდა დაიწყოს ფორმის შევსება და რა დროს უნდა დასრულდეს. შეგიძლიათ ერთ-ერთი ჩართოთ აქედან, ან ორივე ჩართოთ. თქვენ ეს პარამეტრები შეგიძლიათ თქვენი სურვილის შემთხვევაში შეურჩიოთ. და შემდეგი პარამეტრი, რომელიც ძალიან საინტერესო არის, shuffle questions, ანუ კითხვების გადარევა ალბათობის პრინციპით. ესეც საგამოშთო პერიოდში სასურველი არის ჩაურთოთ და გადანაცვლება კითხვები ყველასთან განსხვავებულ ფორმატში მივა და უფრო შეამცირებს გადაწერის რისკებს. ბოლო ღილაკი არის customized thank you message, რაც ნიშნავს რომ დავალების დასრულების შემდეგ გამოუჩნდეს რაღაც სასურველი შეტყობინება. ამ შემთხვევაში აგერ არის მადლობა ტესტის შესრულებისთვის. ან შეგიძლიათ რომ თქვენი რაღაც კონკრეტული შეტყობინება დაუტოვოთ. კარგი, პრაქტიკულ სამუშაოზე გადავდივართ ახლა გამოკითხვის ფორმის შედგენა და გაზიარება. მინდა რომ პირდაპირ ეთერში თქვენთან ერთად შევადგინო ახალი ფორმა და თქვენვე გაგიზიაროთ, რათა შეავსოთ ეს ფორმა და მეც მივიღებ პასუხებს, საკმაოდ სასარგებლო იქნება ეს ყველაფერი ჩემი აზრით. პარალელურად თან გავიხსენებთ იმ ყველა ღილაკს, რომელზეც
საუბრობდით, ვეცდები რომ მაქსიმალურად მრავალფეროვანი ფორმა გამოვიდეს და შეკითხვების ტიპები იყოს თითქმის ყველა გამოყენებული. ნუ ვეცდები მაქსიმალურად. პირველ რიგში სახელს ვურჩევთ, სახელი იქნება მაყურებელთა გამოკითხვა. ზოგადად ეცადეთ ხოლმე რომ სახელი იმ ტესტს ან თქვენ ფორმას შეურჩიოთ შესაბამისი, რომ კარგად წაკითხვადის გახდეს, როცა დავალებას დანიშნავთ თიმსიდანაც და ისედაც თვითონ მომხმარებლისთვისაც. და მაყურებელთა გამოკითხვის ქვემოთ შემიძლია აღწერა დავუმატო, მაგალითად თხოვთ შეავსეთ ანონიმური ფორმა. გავაკეთებ იმას ამ ანონიმურ ფორმას იმისათვის, რომ მაგალითად შეაფასოთ ჩვენი შეხვედრა და ვებინარი. შემდეგ ვამატებთ add new ღილაკით ახალ შეკითხვას. choice ღილაკით შემიძლია რომ ჩავამატო ესე იგი არჩევანი, სავარაუდო შეკითხვა და მოდით პირველი შეკითხვა იყოს ერთი წამით მოვიფიქროთ. ფილი ხართ თუ არა ვებინარით და ამაზე არსებობს ორი პასუხი კი ან არა. რა თქმა უნდა, მოითხოვოთ, მოდით სავალდებულო იყოს ამავე შევსება. ასევე შეგვიძლია დავამატოთ other option, ანუ განსხვავებული პასუხისთვის, შემიძლია დამატებითი პასუხის ველი ჩავამატო, სადაც შეუძლია მომხმარებელს რომ რაღაც სხვა პასუხი, განსხვავებული პასუხი დაწეროს. და add new ღილაკით შემიძლია რომ ახალი შეკითხვა დავსვა. რომელ საგანს ასწავლით. და ამ შემთხვევაში მოდი ავკრიფოთ ქართული მათემატიკა. დავამატოთ პლუს ღილაკით ახალი შეკითხვა, ახალი სავარაუდო პასუხი, მაგალითად ინგლისური. კიდევ დავამატოთ რუსული, კიდევ დავამატოთ ფიზიკა და მოდი კიდევ დამატებითი პასუხიც მივუთითოთ other, ანუ მიუთითებს აქ თვითონ მომხმარებელი განსხვავებულ პასუხს. და ამ შემთხვევაში შეიძლება მასწავლებელი ასწავლიდეს ორ განსხვავებულ საგანს. და მინდა რომ ესეც ჩავუხთო ეს ფუნქციაც, ანუ რამოდენიმე პასუხის მონიშნის საშუალება მივცემ. ამისათვის ვაქვს ღილაკი multiple answers, ანუ მრავალი პასუხი. ამ შემთხვევაში უკვე შეუძლია მომხმარებელს რომ რამოდენიმე პასუხი მონიშნოს, რაც მე დამეხმარება უფრო ინფორმატიული იქნება ჩემი კითხვა. დავამატოთ ახალი შეკითხვა ის ტიპი ისევ და რეიტინგი, მოდი გამოვიყენოთ მესამე ღილაკი რეიტინგი. მაგალითად, რამდენი ვარსკვლავით შეაფასებდი ვებინარს. და შემიძლია 5 ვარსკვლავიანი გავხადო, ანუ მოდი ნაკლები, ანუ 4 ვარსკვლავი. სიმბოლო იყოს ვარსკვლავი, შემიძლია, ანუ ციფრები, უფრო ჯობია და ვიზუალურად მე მგონი ვარსკვლავები ჯობია და მოთხოვნილი სავალდებულო ველია ესეც. გადავიდეთ, ან მოდით ვარსკვლავების განმარტება მივაწეროთ გვერდებზე, ამისათვის 3 წერტილიდან შევდივართ, 3 წერტილი და label, ეს არის იარლიყი. ერთი ვარსკვლავის განმარტება არის ცუდი და 4 ვარსკვლავის არის ძალიან კარგი. შემდეგი, აი ნახეთ რომ შეკითხვების ბოლოებში თუ დავაკვირდებით, ეს არის ფიფქები, წითელი ფიფქები, რაც ნიშნავს, რომ ეს კითხვები არის სავალდებულო, რომ პასუხი გავცეთ. მაგალითად, შეიძლება საგნის მასწავლებელი არ უყურებს და უბრალოდ მსმენელი არის, აი ეს მეორე კითხვაზე მინდა რომ გამოვურთო სავალდებულო ველი. ანუ required გამოვთე და გავხადე არასავალდებულო. აუცილებლად გაითვალისწინეთ ხოლმე თქვენი ფორმის და თქვენი ტესტების ადრესატები, თუ რა შეიძლება დახვდეთ ტესტის შესრულების მომენტში. კარგი, შემდეგი შეკითხვას დავუმატოთ აქვე date, რომელი მაგალითად თარიღი. აირჩიეთ თქვენი დაბადების
თარიღი. ამ შემთხვევაში ახლა ვინაიდან ანონიმური ფორმა მინდა რომ გავამზადო, ამ შემთხვევაში ეს უკვე იძლევა ინფორმაციის მოძიების საშუალებას, ანუ პირადი ინფორმაციის მოძიების საშუალებას და ესეც რა თქმა უნდა არასასურველი არის ამ შემთხვევაში, თუ კი ანონიმური გამოკითხვა არის. გამოვურთოთ სავალდებულო ველი, სურვილის შემთხვევაში მინდა რომ მონიშნონ და 3 წერტილიდან subtitle, ანუ ქვესათაურს მივაწერ, რომ ეს პასუხი შეგიძლიათ გამოტოვოთ. ანუ მივცე პასუხის გამოტოვების სურვილი, ანუ განმარტების სახით მივაწერე, აი ნახეთ, ქვემოთ პატარა კრთალი ასოებით მიეწერა, ეს პასუხი შეგიძლიათ გამოტოვოთ. და დავამატოთ ახალი შეკითხვა, ჩამოსვლიდან რანკინგი, ანუ დალაგება ქრონოლოგიურად თუ სხვა შინაარსობრივად. თხოვთ დაალაგეთ Office 365-ის პროგრამები, თქვენი ფავორიტი პროგრამები. ამ შემთხვევაში მე მომხმარებელს ვაძლევ საშუალებას, რომ ფავორიტი პროგრამები დაალაგოს თვითონ, ანუ აქ არ არსებობს სწორი პასუხი და სწორი კომბინაცია, ეს არის მომხმარებლის გემოვნება და აი ეს არ სწორდება ნიშნები და არ იწერება ამაზე ქულები. ამიტომ შევავსე new form-ი და არა new quiz-ი, ანუ ახალი ტესტი. მოკიდეთ. ეხლა უკვე განმარტებას უწერ ქვემოდან. მოკიდეთ ხელი მას პროგრამას და გადაიტანეთ სასურველ ადგილას. ანუ მივეცი დამატებითი ინსტრუქცია თუ როგორ უნდა მოექცეს აი ამ შეკითხვებს. მაგალითისთვის შევიყვანეთ Microsoft Word-ი, შევიყვანეთ Microsoft Excel-ი, შევიყვანეთ Microsoft Forms-ი და თუნდაც რაიმე სხვა Microsoft ან Teams-ი იყოს. ცოტა განსხვავებული პლატფორმებია, თუმცა მაინც საჩვენებლად გამოდგება ისე. შემიძლია რომ ეს მოთხოვნილი ველი გავხადო, ანუ სავალდებულო ველი required შავდე, ან გამოვურთოთ მოდით. ედნიო ღილაკით, ეხლა მინდა რომ ჩავამატო კიდე დამატებითი ფაილის ატვირთვა არ გჭირდება. აი, მაგალითად, კასკადური შეკითხვები, კასკადური შეფასება, მოდი აი ეს გამოვიყენოთ. ამ შემთხვევაში გთხოვთ შეაფასოთ ვებინარის მიმდინარეობა, ან ხარისხი უბრალოდ. ხარისხი. ამ შემთხვევაში მინდა რომ ჩავამატო წინადადება, მაგალითად გამოსახულება, ანუ გამოსახულების ხარისხი რამდენად კარგი არის, ხმა, შეგვიძლია რომ რესურსი, ანუ თვალსაჩინოება, პრეზენტაცია თუნდაც, ხო? პრეზენტაცია. და მოდი ეს სამი იყოს. სავარაუდო პასუხებიდან მოდი შევცვლით. ძალიან ცუდი. ანუ უბრალოდ ცუდი დავტოვოთ. საშუალო. კარგი. დამატებითი კითხვები აღარ მაინტერესებს, წაშლეს გელაგით ნაგვისურვით წავშლი და გამომივიდა ესეთი ფორმის კითხვარი. კარგი, ანუ აქედან შეუძლია უკვე მონაწილეს რომ შეავსოს, მონიშნოს საკუთარი პასუხები. ესეც შემიძლია, მოდი სავალდებულო ველს გავხდე ამას და პლუს ნიშნით კიდე ჩავამატოთ. ერთი ღილაკიც მე მგონი საკმარისი იქნება. რამდენი ქულით შეაფასებდი ვებინარს საბოლოოდ? და აქედან უკვე 10 ბალიანი სისტემა არის, რომელიც საუბარი მქონდა და შეუძლია რომ მხოლოდ 0-დან 10 ქულამდე აირჩიოს მომხმარებელმა. ძალიან ცუდი და ძალიან კარგი. ეს სავალდებულო ველი გავხადეთ.
ესე იგი, საბოლოო ჯამში მოდი მოსწავლის თვალით შევხედოთ, ანუ მონაწილის თვალით, როგორ გამოიყურება. მაყურებელთა გამოკითხვა. გთხოვთ შეავსეთ ანონიმური ფორმა. გამარჯობა თემურ, ეს ნიშნავს უკვე რომ ჩემ ვინაობას ხედავს და აი ამას გამოვთავ ახლა ანონიმური რომ გახდეს. კმაყოფილი ხარ თუ არა ვებინარით? კი. რომელსაც ასწავლეთ ქართული და მათემატიკა მაგალითად, რამდენი ვარსკვლავით შევაფასებდი? 3 ვარსკვლავით. დაბადების თარიღი ავირჩიო და ეს პასუხი შემიძლია გამოვტოვა, მოდი არ ავირჩევ, ან მოდი ავირჩევ, აი, მაგალითისთვის ავირჩი. გთხოვთ დაალაგეთ Office 365-ის თქვენი ფავორიტი პროგრამები. შემიძლია მოვკიდო ხელით აი Forms-ი წავიღო მაგალითად პირველ ადგილზე, Excel-ი მეორეზე, ან Teams-ი გადავიტანო მეორეზე და დაალაგდა ჩემი თანმიმდევრობით. შემდეგი გთხოვთ შეაფასოთ ვებინარის ხარისხი. გამოსახულება კარგი, ხმა საშუალო, პრეზენტაცია საშუალო მაგალითად და რამდენი ქულით შეაფასებდი ვებინარს საბოლოოდ 7 ქულით მაგალითისთვის. და 13 გელაკით შემიძლია რომ შევავსო უკვე აი შეივსო ჩემი ფორმა და მოდი ვნახოთ პასუხებში აგერ არის უკვე შევსებული Open in Excel, ანუ გავხსნათ Excel-ის ფაილში. Excel-ის ფაილში გამოიყურება email-ი წამოიღო, ანუ email მისამართი მიჩვენა მაინც, რაც ნიშნავს, რომ ანონიმურობა დაცული ამ შემთხვევაში არ არის და კითხვების შედეგებიც მოჩანს. მოდით ახლა ამ შემთხვევაში წავშალოთ ჩვენი მიღებული პასუხები. მიღებული პასუხების წაშლა შეგიძლიათ პასუხების ველში თუ კი გადახვალთ 3 წერტილიდან და delete all responses, ანუ ყველა პასუხის წაშლა. delete მივეცით, გასუფთავდა პასუხები და question განყოფილებაში კიდე შევიხედოთ. მინდა რომ ეს იყოს ანონიმური ფორმა. ამისათვის 3 წერტილიდან შევდივარ settings და აი აქ record name გამოვურთე ვილაკი და anyone with a link can respond, აი ამ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ბმულზე პასუხის გაცემა, რაც ნიშნავს, რომ უკვე ანონიმური გახდა ჩემი კითხვარი. ეხლა რომ შევავსოთ, მოდით შევავსოთ preview, აი კი, მონიშნე, რამოდენიმე. აი ესე დავალაგეთ. აბატონო. და 13 გილაკი მივეცით. შეივსო და მოდი ვნახოთ ახლა როგორ შეივსო. გადავედით პასუხების ველში და Open in Excel გავხსნათ Excel-ის ფაილში, აბა ვნახოთ. როგორც ხედავთ, email-ი უკვე წამოიღო როგორც anonymous, ანუ ანონიმური, აღარ მოჩანს არც სახელი, არც email-ი, რაც ნიშნავს, რომ ეს უკვე ანონიმური ფორმა არის. და შემიძლია მე გამოვიყენო კვლევისათვის. მაგალითისთვის, როგორი ხარისხის ჩატარდა ეს ჩვენი შეხვედრა, შემიძლია რომ გამოვიყენო და განსაზღვრო, თუ კი შემდეგ შეხვედრას დავგიგმავ, რა უნდა გამოვასწორო შემდეგ შეხვედრაზე. მე მგონი ეს ფორმა საინტერესო იყო. მოდი ამასობაში ცოტა ხნით კითხვებს ვუპასუხებ და შემდეგ უკვე გავაგრძელებ კიდევ ცოტა დარჩა და შემდეგ უკვე გადავიდეთ Teams-ზე. შემდეგ კითხვები ბატონო თემა მოგევაკითხე და ეს წავიკითხე უკვე. საინტერესოა ის წავიკითხე. სად ინახება ჩვენ მიერ შექმნილი ფორმები. ჩვენ მიერ შექმნილი ფორმები ინახება პირდაპირ Forms-ში, თუ კი გადახვალთ ამიდან პროგრამებიდან Forms-ში. დაინახავთ ჩვენ მიერ შენახულ ფორმებს. ესეც ძალიან კარგია ორგანიზებისთვის, ყველაფერს ორგანიზება შეგიძლიათ აი აქ უკვე არსებულ ფორმებში და პასუხებიც კი იქვე არის დაგვხვდებათ ძველი შევსებული ფორმები და ესეც შეგიძლიათ გამოიყენოთ ან Excel-ში ჩამოწეროთ შემდეგ მაგალითისთვის აი რომ შევიდე აი მაგალითისთვის აი ვიდეო გავაკეთე ჯგუფის გამოკითხვა და responses პასუხების ველში შემიძლია რომ open in Excel და გადმოვწერო ეს ყველაფერი ნამუშევარი. ესეც ერთგვარი საბუთის ფორმა აქვს და შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც შემაჯამებელი სამუშაო ელექტრონულად, ანუ ელექტრონული ტესტირებისათვის. შემდეგი კითხვა, როგორ ჩავაგდოთ შექმნილი ფორმა Teams-ში მოსწავლის ჩანთაში. მოკლედ Teams-თან დაკავშირებით ნელ-ნელა უფრო აქტიურდება კითხვები და მეც მალე გადავალ Teams-ზე და გიჩვენებთ ყველაფერს. ამ შემთხვევაში ეს ფორმა ფაქტიურად გამზადებულია და ერთ-ერთი მე რაც მინდა ეხლა აქ ჩავამატო მაყურებელთა გამოკითხვაში, ეს არის branching-ი იგივე, ანუ დატოტვა შეკითხვების. მაგალითისთვის
თუ კი კმაყოფილი არ არის ვებინარით, მინდა რომ დამატებით რაღაც კითხვები ექნება ალბათ, ხომ? დავამატოთ ახალი შეკითხვა, დავდგები აი ამ პირველ შეკითხვაზე და ქვემოთ პირველი შეკითხვის ქვემოთ ვამატებთ ახალ შეკითხვას. ტექსტური ტიპის შეკითხვა და გთხოვთ დააფიქსირეთ თქვენი მოსაზრება. ანუ ეს ამოაგდოს იმ შემთხვევაში, თუ კი არ არის კმაყოფილი ვებინარით და დამატებითი რაღაც აქვს საქმელი და სათხოვარი. შეიძლება რომ ეს მოვთხოვოთ, ეს სავალდებულოელი იყოს, ან არ იყოს სავალდებულო, შეგვიძლია ესე გავაკეთოთ. long answer უნდა მოვნიშნოთ აუცილებლად, ვინაიდან ალბათ ექნება გრძელი პასუხი ამ ყველაფერს და long answer ჩავუხდით. დამატებით კიდე, მოკლედ, ესე იგი, კმაყოფილი ხარ თუ არა ვებინარით და გადავიდეს შემდეგ თუ არ არის კმაყოფილი მეორე კითხვაზე. თუ კი და კმაყოფილია, გადავიდეს მესამე შეკითხვაზე. ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევით? დავდგებით პირველ შეკითხვაზე და 3 წერტილიდან ავირჩიეთ add branching და გადავედით ახლა აი ამ პარამეტრების გვერდზე. თუ კმაყოფილი იქნება ვებინარი და კი, ეს ნიშნავს, რომ გადავიდეს მესამე შეკითხვაზე, რომელსაგანს ასწავლით. თუ კი არ არის კმაყოფილი, გადავიდეს მეორე შეკითხვაზე, გთხოვთ დააფიქსირეთ თქვენი მოსაზრება. და მესამე ვარიანტიც ქონდა და მესამე ვარიანტიც გადავიდეს მეორე კითხვაზე, გთხოვთ დააფიქსიროს მოსაზრება. ანუ კის შემთხვევაში გადავა პირდაპირ მესამე კითხვაზე, ხოლო დანარჩენ შემთხვევაში მეორე შეკითხვაზე გადავა. აი ახლა ნახოთ როგორ გამოიყურება preview-დან. კმაყოფილი ხარ თუ არა ვებინარით, კი კმაყოფილი ვარ და რომელსაგანს ასწავლით გამოვიდა, თუ კი არა ვარ კმაყოფილი, გამოვა, გთხოვთ დააფიქსირეთ თქვენი მოსაზრება. ანუ ამ შემთხვევაში გავაკეთეთ დატოტვა ეგრეთ წოდებული, რაც ძალიან კარგია და გამოგვადგება. ხოლო აი ამ უკმაყოფილების შემთხვევაში კი ბატონო შეავსო, მაგრამ მე მინდა რომ დამატებით კიდევ ბოლოში დავუმატო კიდე ერთი შეკითხვა. სურვილის შემთხვევაში დატოვეთ თქვენი შეფასება და long answer მოვუნიშნე ამასაც და სურვილის შემთხვევაში რადგანაც არის არ მინდა რომ მოთხოვნილი, ანუ სავალდებულო ველი იყოს, გამოვურთავ required wells. აი ამ შემთხვევაში უკვე შემიძლია თავისუფლად გავაზიარო ჩემი ფორმა. თუმცა ქვესათაურში მინდა მიუთითო რომ თუ სურთ მიუთითეთ თქვენი post-ა რათა დაგიკავშირდეთ პასუხისთვის. ეს მხოლოდ სურვილი იქნება, თუ კი ექნება სურვილი, შეიძლება რომ ეს ელექტრონული პოსტა მიუთითოს და იქ პასუხს გავცემ. თუ რაღაც თხოვნა ექნება, რა თქმა უნდა. თუ არა და შეიძლება რომ გამოტოვოს. კარგი, 9 შეკითხვიანი გამოგვივიდა ჩვენი ფორმა და მოდი გავაზიაროთ ახლა. პირველ რიგში responses, ანუ პასუხებს გავასუფთავებ, რომ მივიღო სწორი ობიექტური შეფასება და შეარგილაკეთ, მინდა რომ ჩავაგდო ახლა აი ამ ბმულში, მიმოწერებში. კოპირილაკით, ესე იგი anyone middle link, რაც ნიშნავს, რომ გაზიარდება ნებისმიერი ადამიანისთვის, ანუ არ იქნება საჭირო რომ გქონდეთ ელექტრონული პოსტა სამინისტროსი და ასევე თქვენი სახელი და გვარიც არ დაფიქსირდება, ანუ თქვენი ელექტრონული პოსტა. კოპირილაკს მივაჭირე და ეხლავე გამოვაგზავნე უკვე ჩვენთან ჩავაგდებ მოს და მიმოწერებში გამოჩნდება თქვენთან გთხოვთ შეავსოთ. გამოგზავნე, იმედია გამოჩნდება. კარგი, იმედია მალე მივიღებ პასუხებსაც და შევხედოთ როგორ გამოიყურება შეფასება. აქამდე კიდევ რაიმე ახალი კითხვები თუ გვაქვს? მგონი არა გვაქვს ახალი კითხვები. ძალიან საინტერესო გხსნით, სხვა პროგრამებზეც ჩაატარეთ ვებინარი გთხოვთ. მადლობა ესეთ შეფასებისთვის, თითქმის დავიჯერე, მადლობა. ვეცდები თუ კიდე გამოჩნდება ამის სურვილი და ექნებათ დაფიქსირდება, აუცილებლად ვიფიქრებ ამაზე და ჩავატარებ. შემდეგ, მოდით უკვე ეს ფორმა დავტოვოთ აქ და იმედია მალე შევისება ვინმე შეავსებს და მანამდე უკვე გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე
პრაქტიკული სამუშაო შევასრულეთ და გამოკითხვის ფორმატს შევადგინეთ და გავაზიარეთ და მოკლედ შეკითხვები ჯერჯერობით არ ჩანს. კი ბატონო, ჯერჯერობით არ ჩანს, ცოტა შევისვენოთ. იმედია რომ რაღაც კითხვები იქნება, მე გადავხედავ ამასობაში. თუ რაღაც საინტერესო მოსაზრება გაქვთ, გთხოვთ რომ გაგვიზიაროთ. მე მგონი ჯერჯერობით სიახლე არ აქვს. ცოტა ხანს შევისვენოთ. responses პასუხების ჯერჯერობით აფიქსირდება. ავტომატურად აფიქსირდება, როგორც კი შეავსებს პასუხს ვინმე და გამოჩნდება აქ უკვე ძალიან კარგი ფუნქცია აქვს ეს დრო თუ რა დრო ჭირდება პასუხის შევსებას. ის დაგეხმარებათ თუ კი გაკვეთილზე აკეთებინებთ აი ამ ტესტებს, რომ გაგეგმოთ ზუსტად შემდეგისთვის, ანუ შემდეგ სხვა კლასში იგივე ტესტის თუ აპირებთ რომ შეავსოთ. აი ორი პასუხით აფიქსირდა, ძალიან კარგი, მადლობა ყველას. აი მესამე პასუხიც მოვიდა. საშუალო დრო წაიღო 51 წამი პასუხების შევსება. სამივე პასუხი დადებითი არის, კმაყოფილი ხართ თუ არა ვებინარის და დიდი მადლობა თქვენ. დავაფიქსირეთ მოსაზრება. აი ძირითადად ესე იგი რეიტინგიც აქვე შედგა, ქართულის მასწავლებელი უფრო მეტი გვყავს ამ ეტაპზე. ამდენი ვარსკვლავით შეაფასებით ვებინარს და ახაც მადლობა 4 ვარსკვლავით. და ერთმა აირჩია დაბადების თარიღი, უბრალოდ აირჩია ეთყობა. ასევე ფავორიტი პროგრამები დასახელდა და Teams-ია პირველ ადგილზე. ძალიან ლამაზად ჩანს ყველაფერი, თუ დამეთანხმებით, ძალიან ლამაზად სტატისტიკებით მოჩანს, შეგვიძლია ესე ანალიზი გავუკეთოთ ყველაფერს. მოკლედ საინტერესოა. გთხოვთ ვებინარის ხარისხი შევაფასოთ, გამოსახულებას ცოტა უჭირს, როგორც ჩანს, 84%-მა ცოტა უჭირსო გამოსახულებას. დანარჩენში ხმა მშვენიერი ყოფილა ხმის ხარისხი და პრეზენტაციაც. ამდენი ხულით შეაფასებთ ვებინარს საბოლოოდ და საბოლოოდ ნახოთ შემდეგ. ხო, სრულ შემთხვევაში და თქვენი შეფასება სასიამოვნო თქმის შესანიშნავია. მოკლედ 19 პასუხი მივიღეთ უკვე, დიდი მადლობა აქტიურობისთვის. ხედავთ რომ რთული არ არის შესავსებად. იმედი მაქვს რომ რაღაც ახალი მაინც აი აქ რაღაც ახალი ერთი კითხვა მაინც რაღაც ახალი ნახეთ, ერთი დეტალი. და დამატებით ახლა რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ სანამ ეს კითხვები ივსება. აი 23 პასუხი გვაქვს უკვე. გადავიდეთ შემდეგ დეტალზე. Microsoft Forms-ი და Microsoft Teams-ი ამას ძალიან ველოდებოდით ყველანი მე მგონი. Microsoft Forms-ის ინტეგრაცია, ანუ დანერგვა Teams-ში. და როგორ შეგვიძლია პირველი გზა ეს არის ძალიან მოკლე ერთ შეკითხვიანი პასუხების დანერგვა. მოდით პირველ რიგში Teams-ში გადავალ, აი აქ. Teams-ში და როგორ შემიძლია რომ ეს შეკითხვა გამოვიყენო Forms-ის შეკითხვა. პირდაპირ ჯგუფებში Teams-ში თუ კი შეხვალთ, დაბლა დაინახავთ სამ წერტილს. მოდი გავადიდებ, გამადიდებას შუშას გამოვიყენებ. აი ესე. დაბლა გამოჩნდება ესეთი სამი წერტილი, სადაც გაიშლება დამატებითი პროგრამები. დამატებითი პროგრამებში ჩვენ ხედავთ Forms-ი მოჩანს. თუ კი თქვენთან არ ჩანს ეს პროგრამა, შეგიძლიათ რომ Forms ჩაწეროთ და აკლიფოთ და გამოჩნდება ეს Forms-ი. ეს ჩატიდან, ანუ მიმოწერიდან ამ Forms-ის გამოძახება ნიშნავს, რომ გაქვთ რაღაც ერთ შეკითხვიანი გამოკითხვა და გსურთ რომ დააფიქსირონ აზრი მოსწავლეებმა ან სხვებმა. ეს დაახლოებით მაგონებს Facebook-ზე ჩატარებულ გამოკითხვებს ძალიან გავს. მოვნიშნე ეს ფორმა და გამომივიდა ახალი შეკითხვის ფორმა. შეკითხვა უნდა დავწერო აქ, შეკითხვის შინაარსი და სავარაუდო პასუხები, ანუ რომელიც შეიძლება გასცეს მონაწილემ. პასუხი 1, პასუხი 2 და თუ კი მინდა რომ გავამატო პასუხები, add option და პასუხი 3 მაგალითად. ანუ ეს პასუხების დამატებაში არ ხართ შეზღუდული. თუ კი რამოდენიმე პასუხი შეიძლება იყოს სწორი, ჩავერთეთ multiple answers, რაც უკვე გავიარეთ და ვიცით რომ რამოდენიმე პასუხის მონიშნა შეიძლებათ. Next ღილაკით შემიძლია რომ დავასრულო
აი ესე გამოიყურება ჩემი შეკითხვა, ნახეთ, აი ესე შემიძლია რამოდენიმე მოვნიშნო. და submit vote-ით უკვე დადასტურდება ჩემი კითხვა. Send-ით უკვე გავაგზავნით ახლა და send ღილაკის საშუალებით ჯგუფში ჩავარდება ეს გამოკითხვა. ანუ ეს არ არის დავალების მიცემა, ეს არის უბრალოდ რაღაც კითხვარის წარმოება. ნახეთ, აი ესეთი შეკითხვა გამოვიდა. საბოლოო პასუხები ქვემოთ უჩანს და ზემოთ ჩემი პასუხის მიღებაც შეუძლია. Submit vote მივეცი და აი პროცენტულად გადანაწილდება რომელი პასუხებია ყველაზე ხშირი. აი 50% გადანაწილდა პირველსა და მეორე პასუხზე. ანუ ძალიან გამოსადეგია თუ კი გამოიყენებთ მაგალითისთვის რაღაც ახალი დამატებითი შეხვედრას გეგმავთ მოსწავლესთან და შეიძლება რომ ეს დღეები აარჩევინოთ მაგალითად რომელ დღეს უნდა დაესწროს რომელ დღეს ურჩევნია ბავშვს. და უმრავლესობა პასუხი რომელიც დაფიქსირდება იმ დღეს ჩანიშნავთ ამ დამატებით შეხვედრას. ეს უბრალოდ მაგალითია, რა თქმა უნდა, სხვა მიზნითაც შეგიძლიათ გამოიყენოთ. შემდეგი ყველაზე მნიშვნელოვანი და სუყე თემა ეს არის ჩანთიდან დავალების დანიშვნა და მოდით ახლა გადავიდეთ ამ ჩანთაში და რა ხდება შეგნით გადავიდეთ Teams-ში. Teams ჩავთავ. კითხვა იყო რომ გთხოვთ შემდეგ ვებინარი თუ იქნება შემატყობინოთ. სად მივიღებ შეტყობინებასო? აი ის ფორმა გამოიყენეთ, შესავსები ფორმა და შიგნით დაწერეთ ერთ თხოვნად და მე აუცილებლად გავითვალისწინებ ამას. მადლობა საინტერესო ვებინარისთვის. გაფასეთ უმაღლეს გუნდს. დიდი მადლობა. ძალიან სასიამოვნოა. New quiz არ აქვს გაგზავნის ღილაკი? New quiz-საც აქვს გაგზავნის ღილაკი, ჩვეულებრივად როგორც new forms. ეს არ არის დიდი სხვაობა ამაში. კარგი, მოკლედ Teams-ში შევედით და მინდა რომ დავნიშნო ახალი დავალება. ამისათვის მარცხენა მხარეს ჩანთაში შევდივარ. Assignments იგივე. და აი აქედან გამოვივიდა ეხლა რომელ ჯგუფში მინდა რომ ეს დავალება სატესტო ჯგუფში ავერჩევ next ღილაკით და აი უკვე ძველი დავალებებიც მოჩანს. თუ კი მინდა რომ ახალი დავალება დავნიშნო, ეხლა როგორ უნდა გავაკეთო ეს? Create ღილაკით ვაჭერ და აქ არის სამი ტიპის დავალება. ეს არის assignment-ი, სტანდარტული დავალება იგივე და quiz-ი და უკვე არსებულიდან, ანუ სხვა ჯგუფში თუ გვაქვს გაზიარებული. ამ შემთხვევაში მე მჭირდება quiz-ი, ანუ ტესტი, რაც უკვე forms-ში მაქვს შედგენილი და იქ დამახსოვრება შეგახსენებთ რომ არ ჭირდება, როგორც კი დაასრულებთ შიგნით მუშაობას, უბრალოდ დახურეთ ეს გვერდით უბნებავთ და შემდეგ შეგიძლიათ რომ გადახვიდეთ Teams-ში. Teams-ში შევდივარ და create quiz, ანუ ახალი ტესტი. და ახალი ტესტები უკვე ჩემი შედგენილი ტესტები მოჩანს აი აქ, ფორმებიც აქ არის, quiz-ებიც აქ არის. ანუ აუცილებლად სასურველი სახელი დაარქვით, რომ გაარჩიოთ თუ რომელი დავალების ჩანიშვნა გსურთ. ამ შემთხვევაში შემაჯამებელი ავირჩიეთ და next ღილაკით გავყვებით. წერან იყო საუბარი new form-ით, აი აქ აკეთებენ new forms აძლევენ და აი აქედან ქმნიან ახალ ფორმას. თუ Teams-ის აპლიკაციაში თუ მუშაობთ, იქვე გაიხსნება ის ფანჯარა და new form-ი გაკეთდება. quiz-ი გააკეთეთ აუცილებლად. აქედან არ შეავსოთ, თუ კი გსურთ რომ მოსწავლე შეაფასოთ მერე განსაზღვრული შეფასებით. კი ბატონო, კარგი, შემაჯამებელი ავირჩიეთ უკვე შექმნილი ტესტი, next ღილაკით გადავდივართ. და თითქმის აღარაფერი აღარ არის საჭირო, რომ ეს ტესტი დავნიშნო. ანუ ძალიან მარტივია, აი შეხედეთ, სულ არის სამი ნაბიჯი. პირველი ნაბიჯი არის რომ quiz-ი აერჩიოთ, create quiz. მეორე ნაბიჯი არის რომ აერჩიოთ უკვე არსებული ტესტიდან რომელიმე და მესამე ნაბიჯი უკვე assign ღილაკი, ანუ დანიშნვის ღილაკია, იასამისფერი ღილაკი. ანუ ძალიან მარტივად შეგიძლიათ ეს ყველაფერი გააკეთოთ. აი აქ რა ინფორმაციაც არის, შეგიძლიათ უბრალოდ დატოვოთ ესე როგორც არის და გადაყვიდეთ დაადასტუროთ თქვენი დავალება. თუ კი დავაკვირდებით მარცხენა კუთხეში უკვე ქულებიც კი გადმოიტანა, რამდენ ქულიანიც იყო ეს დავალება. შემიძლიათ დამატებით ინსტრუქციაც მივაწოდო აქვე და შეასრულეთ დავალება, რაღაც ინსტრუქცია შემიძლია აქ ჩავწერო, ან შემიძლია გამოტოვო. და assign ღილაკით უკვე დავნიშნო ამ დავალებას. დანიშნული დავალება მოსწავლესთან გამოჩნდება მაშინვე, შევიხედავ ახლა მოსწავლის მხარეს, აი აგერ გამოჩნდა 9 საათსა და 59 წუთზე, ზუსტად ამ წუთას დანიშნული დავალება
და მოდი ვნახოთ ჩვენი დავალება. Real assignment. პირდაპირ გაიხსნება აქვე შემაჯამებელი ტესტი 12 შესაძლო ქულა და ეხლა ვავსებ ამას როგორც მოსწავლე. და მინდა რომ გიჩვენოთ ის უკავშირის და ყველა დანარჩენიც. შემაჯამებელი ტესტი აი აქ მოჩანს მაგალითად შეკითხვის პასუხი მოვუნიშნე პირველი მეორე მესამე ან მარტო პირველი და მეორე შეკითხვის შინაარსი აქ ტექსტი იწერება როგორც ხედავთ დიდი ჩარჩო არის განსენშავს რომ ეს არის გრძელი ტექსტისთვის განკუთვნილი შეკითხვა და როგორც შევაფასებთ გაკვეთეს ძალიან კარგი ნექსტგლაკით თუმცა როცა კვიზებს აკეთებთ სასურველია რომ ეს შეფასება იქ არ დანიშნოთ რაღაც ქულა არ მისცეთ ამას ეს იყოს უბრალოდ ნულქულიანი რომ მოსწავლემ თავისუფლად შეძლოს რაღაც თავისი აზრის დაფიქსირება ნექსტგლაკით მივეცი როდის დავგეგმოთ ღონისძიებაო რაღაც რიცხვი ავირჩიე დავალაგეთ მიმძევრობით 1 2 და აი 3 დალაგდა როგორ შეაფასებთ შენს კომპიუტერულ უნარებს Excel-ი და Word-ი ძალიან ცუდი საშუალო რამდენი ქულით შეაფასებთ ეს სწორი პასუხი არჩიე მეორეა სწორი ესეც უბრალოდ მოვნიშნეთ ყველაფერი და ვნახოთ რა გამოგვივა. აი შეხედეთ ეს არის შეზღუდულია პასუხების შეყვანა 20-დან 40-მდე. ანუ ნიშნავს რომ აი ამ შუალედში უნდა ავირჩიო რიცხვი. ნახეთ 2-იან თუ ავირჩიე პირდაპირ შეცდომას წერს რომ 20-დან 40-მდე უნდა იყოს 21. აი მომცა საშუალება რომ შევავსო გამოთვალე რაღაც მაგალითიო არაფერი არ არის მაგალითი ატვირთი აი აქ ვერაფერს ვერ ავტვირთო 13 ღილაკით დავასრულეთ. დასრულდა ჩვენი ტესტი ასე თუ ისე და შეიძლება დავხურო ღილაკით. დავხურე ღილაკით, აი აბატონო დავხუროთ. ცოტა აღვიანებს. თუმცა ტესტით უკვე დასრულებული არის და გამოჩნდება მოსწავლის შესრულებული დავალება. ეხლა როგორ უნდა გავაკონტროლოთ მოსწავლის შესრულებული დავალება, როგორ დავინახოთ Teams-ში. თავიდან ჩავდერთოთ რაღაც პრობლემა აქვს. მანამდე შეკითხვის გადავალებ თვალს ბატონო თემურ დაწყებითების მასწავლებელი ყოველი თემის დასრულებისას აკეთებს მოსწავლეების ასეთი სახის კვიზებს. თქვენი სურვილია ეს არ არის აუცილებელი რომ ყოველი ტესტის დასასრულს ესეთი სახის კვიზი გააკეთოთ. არსებობს სხვა საშუალებებიც კიდევ შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვა შესაძლებლობები. შემდეგი ესე იგი შემაჯამებელი იყო მე მგონი დასრულებული და ვნახოთ ახლა როგორ გამოიყურება ეს ჩვენი ტესტი ნამუშევარი შესრულებული. სახელი და გვარი წერია მარცხნივ, ანუ მოსწავლის სახელი და გვარი. ეს არის უკვე მასწავლებლის მხრიდან უყურებ აი ამ ტესტებს. შევედი შემაჯამებელზე და აი აქ ხედავ ვინ დაასრულა. ანუ იმ შემთხვევაში თუ კი არ დაუსრულებია, ეს პტიჩკა არ გამოჩნდებოდა, შესაბამისად იმ მოსწავლეს ვერ შეუფასებ ჯერ ვერაფერს. ვისაც გამოუჩნდა ეს პტიჩკა, შემიძლია უკვე სახელდაგვარს მივაჭირო უბრალოდ და მისი ნამუშევარი განვიხილო. ნამუშევარის განხილვა და უკავშირი როგორ ხდება ეხლა ყველაზე საინტერესო ნაწილი. პირველ რიგში რასაც აქ უყურებ, არის სახელი და გვარი. აქ ვეწერია დრო თუ რა დრო დაჭირდა ტესტის შესასრულებლად დაჭირვებია 1 წუთი და 25 წამი. ესეც მეხმარება რომ გავაანალიზო რამდენად სწორად უთმობს დროს მოსწავლე თვითონ აი ამ ტესტებს და ქულები აიღო 0-12-დან. რაც ნიშნავს რომ ესე იგი 0 ქულა მიიღო. მე შემიძლია წეგან იყო საუბარი ამაზე რომ თუ ის სისტემამ ვერ გაუსწორა რაღაცა და მე ვფიქრობ რომ ის არის სწორი პასუხი და ქულა უნდა მიიღო ამ შემთხვევაში მე როგორც მასწავლებელს შემიძლია თითოეული შეკითხვის გასწრებ თუ ქულა მაქვს მითითებული 0 ქულა არის 2-დანო 0 ჩავასწორო და მივცე 2 ქულა მაგალითად ანუ 2 ქულა ჩავუთვალე აი ამ შეკითხვაზე ან 1 ქულა სანახევროდ არის გაკეთებული ესეც შეგიძლიათ რომ თქვენით გამოარჩიოთ და თქვენით გადაწყვიტოთ რამდენი ქულას მისცემთ. ანუ სისტემამ კი ბატონო გაგისწორათ და ჩათვალა რომ 0 ქულა ეკუთვნის, მაგრამ თქვენ თუ თვლით რომ ეს არის უსამართლობა, გადაასწორეთ და მიეცით 1 ქულა, ან 2 ქულა. შეკითხვის შინაარსი, აი აქ მეორე შეკითხვა. აქედან ესე იგი ჭირდება გადახედვა აი ამას, ვინაიდან აი ამ მეორე შეკითხვაზე არ არსებობდა სწორი პასუხი, მე აუცილებლად ხელით უნდა მივუთითო მაგალითად 5 ქულა 5-დან, ან 4 ქულა მივეცი 5-დან. მესამეც ანალოგიურად 0 ქულიანიდან ვერ შევაფასებ. ახალი სექცია აგერ დაიწყო, აი აქაც ნამუშევრები, მოკლედ ქულებით შეფასებას მივხვდით როგორ ხდება საერთო ჯამში
ჯამურად უკვე ზემოთ დამიჯამა და 5 ქულა მიიღო 12-დან და ეხლა უკუკავშირს რაც შეეხება. თქვენ შეგიძლიათ უკუკავშირი მისცეთ მთლიანად ტესტზე ან მისცეთ უკუკავშირი ცალკეულ შეკითხვაზე. ამისათვის არსებობს აგერ კომენტარის ღილაკი. გამადიდებას გამოვიყენებ, ახლოდან რომ დაგანახოთ. აი ესეთი ღილაკი არის სახელი და გვარის გასწვრივ პირდაპირ უნდა დააწვეთ Z. დავაწვევით თუ არა, ქვემოთ გაიშლება კომენტარის ფანჯარა და აქ იწერება კომენტარი თლიან ტესტზე. აქ შეგიძლიათ მაქსიმუმ 1000 სიმბოლო მოათავსოთ და დააკომენტაროთ თქვენი მოსწავლე. ანუ საერთო ჯამში შეაფასოთ ნამუშევარი. ქვემოთ თუ კი კონკრეტულ შეკითხვაზე მინდა რომ რაღაც უკავშირი მივცე, კონკრეტულ შეკითხვის გასწვრივ იგივე ღილაკი დამხვდება, კომენტარის ღილაკი და მივაწვევი და აგერ გამოჩნდა ეს კომენტარი. ანუ ეს არის უკვე კომენტარი შეკითხვაზე. ანუ ეს არის კონკრეტულ შეკითხვაზე კომენტარი. კონკრეტულ შეკითხვაზე. ანალოგიურად მეორე კითხვაზეც რო გადავიდე, მეორე კითხვაზეც ასეთ კომენტარს დავუტოვებ. აი, მეხუთე კითხვაზეც დავუტოვებ. მოკლედ, თქვენი გადასაწყვეტია რამდენ შეკითხვაზე დაუთმობთ ცალკე კომენტარს, რამდენ კითხვას დაუთმობთ და საბოლოო ჯამში უკვე გამზადებულია. შეგიძლიათ რომ მთლიანი ტესტის კომენტარი ან არ წაშალოთ უბრალოდ და მხოლოდ შეკითხვებზე გქონდეთ კომენტარი გაცემული, ან პირიქით მხოლოდ მთლიანი ტესტი შეაჯამოთ და შეკითხვებზე გამოტოვოთ კომენტარი. ეს არის თქვენი გადასაწყვეტი, გოცნებათ. მოკლედ, საბოლოოდ, როცა დავასრულებთ აი ამ კომენტარებს, გამზადებულია რომ გავუგზავნოთ ჩვენს მოსწავლეს და გასაგზავნად ვიყენებთ 3 წერტილს, 3 წერტილიდან და post scores, ანუ ქულების დაპოსტვა. აი აქ post ღილაკით შემიძლია რომ დავპოსტო, ანუ გავუგზავნო ნამუშევარი, ან უბრალოდ close ღილაკითაც რომ დახუროთ, შეინახება ეს ჩვენი კომენტარებიც და close ღილაკს თუ მივცემ და ან უბრალოდ შეგიძლიათ ჩამონათვალში გადაყვეთ და სხვა მოსწავლეებიც დაათვალიეროთ, ანუ ერთდროულად ერთიან რეჟიმში გაუსწოროთ ნამუშევრების ხვებსაც. აი აქ სხვა მოსწავლეც რო ყოფილიყო დაფიქსირებული, გამოჩნდებოდა და გადავიდოდი შემდეგ მოსწავლეს. თუ კი მინდა რომ გავუგზავნო ეს შეფასება უკვე, შემიძლია 3 წერტილიდან post scores, როგორც გითხარით, ან შემიძლია close ღილაკით აი აქედან მოვნიშნავ მოსწავლეებს, თუ კი რაოდენობაში არის და return ღილაკი არის ზემოთ, ანუ დაუბრუნებ ნამუშევარს, return და დაბრუნდება ეს ნამუშევარი მასთან. ანუ უკვე დაინახავს შედეგებს თუ როგორ გავუსწორე ეს ჩემი ნამუშევარი. დავაბრუნოთ. დაეწერა რომ turned in, ანუ დაბრუნებულია ეს დავალება. მოსწავლე ანალოგიურად ხედავს ზუსტად იგივე ფორმატში ჩემ კომენტარებს, როგორც მე მივაწერე იქ კომენტარები. ეხლა იმედია გამოჩნდება აქ. აი აგერ დავალება, აი დაბრუნდა მოსწავლესთან. აბა შევხედოთ ეხლა მოსწავლის თვალით როგორ გამოიყურება გასწორებული დავალება. აი აქაც კომენტარი კონკრეტულ შეკითხვაზე დაეწერა, ქულები მივიღე 5-12-დან და მოდით შევხედოთ ტესტში როგორ ვიმუშავე. აბა მასწავლებელმა რა დამიწერა აი ამ ტესტში. აი აქ კომენტარი დამიწერა, ანუ შეფასება უკავშირი. კითხვა იყო არასწორი, ეს სისტემამ დააფიქსირა, რომ წითელი X-ით გადახაზა, ეს არის ბოლომდე არ მქონდა სწორი. მწვანე ტიჭკებით არის მონიშნული თუ რა იყო სწორი პასუხი. კომენტარი ქვემოთ უწერია ამ კონკრეტულ შეკითხვაზე და კომენტარი ახაც უწერია. მოკლედ ესეთი ფორმატით ხედავს ბავშვი და კომენტარებს აათვალიერებს, მოკლედ თქვენ შეგიძლიათ ინდივიდუალურად გაუგზავნოთ ესეთი შეფასება თითოეულ მოსწავლეს და ეს ნახოს მხოლოდ მან და არა სხვებმა. რასაც ხშირად აქვს ხოლმე ადგილი სხვადასხვა ფორმის ტესტებში. შეიძლება ჩატში ჩააგდოს საერთო ჩატში ბავშვმა და ყველა ათვალიერებს მის ნამუშევარს, რაც ძალიან ცუდი ფაქტია. მოკლედ Microsoft Forms-ი აი ამ საკითხების ორგანიზებაში დაგეხმარებათ და იმედია რომ გამოიყენებთ მომავალში უფრო ხშირად. დავხუროთ ეს ყველაფერი ნამუშევარი. ეხლა კიდევ კითხვებს გადავხედავ, დამატებით მე მგონი ახალი კითხვებიც გაჩნდა. new quiz არ აქვს გაგზავნის ღილაკი, new quiz-აც აქვს გაგზავნის ღილაკი, კი ბატონო.
გთხოვთ შემდეგ ვებინარი თუ იქნება შემატყობინეთ ეს გავიცი პასუხი. ფორმის შევსების ლინკმა გამაგდო მიტინგიდან არა ეგეთი ვარიანტი მე მგონი არ არის თუ შეიძლება კი ფორმაზე თუ დააჭირეთ შეიძლება გადაგიყვანათ ამ ფორმაზე და შეხვედრა დატოვეთ შემთხვევით. იმედია რომ უკან დაგვიბრუნდით. მადლობა ასე საჭირო საკითხების სასიამოვნო საუბრისთვის, მადლობა თქვენ რომ მისმენთ. კიდევ გვინდა სხვა საკითხებზე გთხოვთ. ძალიან დიდი მადლობა ესეთი შეფასებისთვის და იმედია დავგეგმავთ და შეგატყობინებთ აუცილებლად. თუ კი არა გაქვთ თქვენი პოსტა ან თქვენ პოსტაზე არ მოსულა ეს ვებინარის მოწვევა, დააფიქსირეთ თქვენი ელპოსტა იმ გამოგზავნილ ფორმაზე. და შესავსები ფორმა რატო ვერ გავხსენიო, არ ვიცი, ვერ გეტყვით, წესით უნდა გაიხსნას ჩვეულებრივად, დააკოპირეთ ის ბმული და სხვაგან გადაიტანეთ ბრაუზერში, წესით უნდა გაიხსნას. ფორმის კი ბატონო, შესავსები ფორმული გავხსნით, წავიკითხე. ფორმა სადმე გადმოიგზავნა, ლინკს ვაჭერ ხალხს, მაგრამ არსად არ გადმოიწერა ვებინარზე, არ ვარ დარეგისტრირებული. ლინკს რაც შეეხება, მოდი მე ლინკს გადმოგიგზავნით, ახლა კიდე დამატებით. მაყურებელთა გამოკითხვაში შევიდეთ. ეს სხვა არის როგორც ჩანს, მოდი დავრეფრეშებ. ბმულის სახით იყო გამოგზავნილი, აგერ 55 პასუხი გვაქვს მიღებული უკვე. დავაკოპირებ ამას და თქვენთან გამოგიგზავნეთ. იმედია, ვებინარის დასასრულს მაინც გადახვალთ ჩვეულებრივად წეთ. ვერ ვავსებ კითხვას, ისე კი მაღალ შეფასებას ვუყურებ ძალიან პროფესიონალ მოგესალმება ნამდვილად. დიდი მადლობა ესეთ შეფასებისთვის. კითხვას რომ ვერ ავსებთ, შეიძლება ეს იყოს რაღაც ბრაუზერის ბრალიც შეიძლება იყოს. თუმცა ნაკლებად სავარაუდოა, გამოგიგზავნეთ აი ამ კითხვას და დააკოპირეთ ბმულის სახით და ცალკე გახსენით შემდეგ ვებინარის დასასრულს. აი ეგ ღილაკები არ ჩანს ჩემთანო და რომელ ღილაკებზე იყო საუბარი ძალიან მაინტერესებს. ალბათ იმ ღილაკებზე, სადაც შეფასების უკავშირის ფორმა იყო. და რატო არ იყო გეტყვით ახლა. ალბათ დიდი ალბათობით შეიძლება ქულები არ ქონდათ მინიჭებული და მაგიტო არ გამოჩნდა. ან თუ კი ეგ პრობლემაც არ იყო, ამ შემთხვევაში შეიძლება share ღილაკში გაქვთ, აი setting-ებში უпростоრად პარამეტრებში, აი აქ რაღაცა არასწორად მითითებული. შეიძლება იყოს ამის პრობლემა, კი. ზუსტად ვერ გეტყვით ზუსტ პასუხს და იმედია რომ ახალ ფორმას რო გააკეთებთ, იქ აღარ დაგხვდებათ ეგეთი ვარიანტი. თუმცა მე შემხვედრია მსგავსი შემთხვევა და როგორ გამოსწორდა აღარ მახსოვს, გამოვასწორე და ჩვეულებრივად დავინახე ეს შეფასება უკავშირის საშუალება. აი, ეხლა გამახსენდა ბოდიში, ანუ setting-ებში აუცილებლად გამოუხდეთ, აი ნახეთ, quiz-ი, ჯერ quiz-ის ტიპის უნდა იყოს აუცილებლად. quiz-ი, შემაჯამებელი, აი ნახოთ quiz-ი. და setting-ებში დაგვხვდებათ show results ავტომატიკალურად, ანუ ავტომატურად რომ ნახულობენ შედეგებს. ამ შემთხვევაში მე მგონი ის ფუნქცია აღარ ჩანს კომენტარების სახით. ანუ ბავშვს რომ ეგრევე შეუძლია თავისი ნამუშევრის ნახვა, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ვეღარ დაუწერთ კომენტარებს შემდეგ და ჯობია რომ ის ღილაკი გამოვხდოთ, როგორც ინსტრუქციაში და რეკომენდაციაში მოგეცით, რომ გამოვხდოთ, აი აქ იყო მე მგონი Teams-ში გამოყენებისას რეკომენდირებულია გამორთვა. ანუ ეს უნდა იყოს გამორთული. კარგი, შემდეგი საკითხი, მე მგონი ეს გავიგეთ. ესე იგი, სახელდაგვარი იწერება, ესეთი ფორმა აქვს. აქ წერია სახელდაგვარი, სხვა სახელდაგვარზე გადახვალთ და გაუსწორებთ შემდეგ ნამუშევარს. დრო რა დროს დაჭირდა შესავსებად, ქულები რამდენი ქულაც მიიღო, უკავშირი აი აქედან იწერება მთლიან ტესტზე და შეკითხვის შინაარსი ქვემოთ წერია და კონკრეტულ შეკითხვაზე უკავშირი იწერება თითოეულ აი კომენტარის ნიშანზე. რამდენგანაც გსურთ დავუმატებთ ამ უკავშირს. ეს არის თქვენი გადასაწყვეტი. შეკითხვებით ბარემ განვიხილოთ. მესენჯერში გადმოგზავნილი დავალება როგორ გადავიტანო მოსწავლის საქაღალდეშიო. მესენჯერში გადმოგზავნილი დავალება გააჩნია როგორი ფორმატით არის და რომელ ქაღალდზე საუბრობთ. ამიტომ არის ცოტა რთული ეს საკითხი. თუ კი ფორმსიდან გააზიარეთ დავალებას და მესენჯერიდან გადავლენ აი ამ დავალებაზე, ოღონდ მესენჯერში გაზიარება ხდება share ღილაკით და აი ამ ბმულის კოპირებით. Teams-ში დავალების დანიშვნა კი ჩანთიდან მოხდა, როგორც ნახეთ, იქიდან ავირჩიეთ create quiz და აქედან უკვე ფორმა დავნიშნეთ.
ანუ აქედან ბმულის გაზიარება არ დამჭირდა. თუ კი მესენჯერში თქვენ გაქვთ გაგზავნილი ფორმა, აი მესენჯერში გავაგზავნეთ ესეთი კოპირების ღილაკით. და ეს ავტომატურად აი რესპონსებში აისახება პასუხებში და გამოჩნდება ბავშვის შევსებული. შემდეგი შეკითხვა, გამადიდებელს რომ მიყენებთ, მომეწონოს და სადაა ფუნქცია. ყველა Windows აქვს ეს ფუნქცია, გამადიდებელი, უნდა მოიძიოთ პროგრამა სახელად magnifier, მეგონი ესე იწერება, გადავამოწმოთ. კი, magnifier. პირველი 100-ს რო ვაკეთოთ, პირველი 300, მე მგონი სტარტიდან პირდაპირ ამოაგდებს, აი, ნახოთ აბა. ეხლავე. ცოტა პრობლემა აქვს. აი ესეთი ლუპა ხატია ზეთ, ძალიან კარგია Windows 10-ში ესეთია, თუმცა Windows 7-შიც და Windows 8-შიც მე მგონი იგივენაირად არის magnifier-ი, ეს ღილაკი ძალიან კარგია. გამოგადგებათ მოკლედ რაღაცების გასადიდებლად და ესე გამადიდებელი შუშით დასათვალიერებლად. კარგი, შემდეგი კითხვა, მე მგონი კითხვები აღარ არის. შემდეგი საკითხი რაზეც მინდა, ხო, საკითხი მე მგონი აღარ არის და თუ არ ვწდები, სულ ეგ იყო, ვისაუბრეთ საკმაოდ დიდხანს, იმედია არ დაგღალეთ, თუ სურთ რომ ეს ჩანაწერი ნახოთ, შეგიძლიათ რომ ბმულზე გადახვიდეთ მოგვიანებით, ეს ბმული გამოგზავნილია თქვენთან, თუ კი არ არის გამოგზავნილი, მე დამატებით ამ ბმულს კიდევ აი აქაც ჩავაგდებ, რომ არ გქონდეთ პრობლემა ბმულის შეინახეთ მოკლედ ეს ბმული და ან ფორმაში ავსეთ ეს ფორმა, რაც გადმოგზავნილი მაქვს და დააფიქსირეთ შეგნით თქვენი ელექტრონული პოსტა და გამოგიგზავნეთ აუცილებლად აი ამ ჩანაწერს. კარგი, კითხვებს ცოტა ხნით დაველოდები, მანამდე შევისვენებ და თუ კითხვები აღარ გექნებათ, დაგემშვიდობებით, რამოდენიმე წუთით დავიცდი. ამასობაში პასუხებს გავეცნობი აქვე, ესე იგი 2 წუთამდე წაიღო საერთო ჯამში საშუალოდ 2 წუთი დაჭირდა ჩემი ფორმის შევსებას. უმრავლესობამ, აბსოლუტურმა უმრავლესობამ, არ ვიცი, არ მჯერა, გაყოფილი გამოთქვა. მადლობა შეფასებისთვის, ძალიან დიდი. გთხოვთ დავაფიქსიროთ თქვენი მოსაზრება, აი აქ უკმაყოფილების შემთხვევაში უნდა დაიფიქსირებიათ და უკმაყოფილო ჯერ არ არის, რაც სასიხარულო ფაქტია, რომელსაგანს ასწავლეთ. ძირითადად ესე იგი ყავს მაყურებლებში ქართულის მასწავლებელი და მათემატიკის მასწავლებლები და სხვა პასუხებიც გვაქვს. კარგი, ნახოთ შემდეგ ამის პასუხებს გავიცნობი. და აი აქვე შეგიძლიათ კონკრეტულ შეკითხვაზე პასუხებს ცალკე გაეცნოთ. ნახეთ, კმაყოფილი ხარ თუ არა ვებინარით, მოდი აი ამ სტატისტიკას გავეცნობი დეტალურად. მესამე შეკითხვაზე დავდგები და more details აწერია ქვემოთ. მივაწვევი და ზუსტად აი ამ მესამე შეკითხვაზე პასუხები როგორია. აი, რამოდენიმე საგანსასწავლეს ვიღაცა, ანონიმური სახელებია, იმიტომ რომ მე მოვითხოვე ანონიმური ფორმა. აი, ესე გამოიყურება ისტის მასწავლებლებიც ყოლია მოგისალმებით. მეც ისტის მასწავლებელი ვარ. ძალიან კარგია ეს ფაქტი. მოკლედ, აი ესეთი ფორმა აქვს. ფაქტიურად Excel-ის უჯრებივით არის შევსებული, ძალიან კარგია. და დამატებით კიდევ შეგახსენებთ, რომ აი ეს ყველაფერი, ეს პასუხები შეგიძლიათ Excel-ში გადაიყვანოთ და Excel-ის სახით მერე შეინახოთ როგორც საბუთი, ან თქვენი პირადი რაღაც კვლევებისთვის შეინახოთ და გაეცნოთ უფრო დეტალურად ინფორმაციას. საინტერესო ფუნქცია აქვს ნამდვილად Excel-ში გადაყვანა. კარგი, კითხვები მე მგონი აღარ არის ახალი კითხვები, თუ არ ვწდები. აღარ დაგხლით. ჩანაწერი დაგხვდებათ. იმედი მაქვს, რომ საინტერესო იყო და რაღაც ახალი მაინც მცირედი მაინც ვისწავლეთ. ან შევხედეთ და განვიხილეთ. რაც შეეხება აი ამ კითხვების გამოყენების ფორმებს, თქვენზეა დამოკიდებული და თქვენი, ასე ვთქვათ, შემოქმედებითობის უნარზეა, თუ რა სახის კითხვა უნდა შექმნათ. არის უამრავი სახის კითხვები, როგორც ნახეთ, დაახლოებით 9 სახის შეკითხვა შეიძლება რომ დამზადდეს და აი ამ PowerPoint-ში აწყობილ აი ამ სურათებსაც მე ცალკე PDF ფაილად გადმოგიგზავნეთ, თუ კი ეს ფორმა იქნება შევსებული. ან აქვე დავტოვებ პოსტის სახით, რომ
გადახვიდეთ შემდეგ ბლოგზე. მოკლედ დიდი მადლობა ყურადღებისათვის და ერთ კითხვასაც წავიკითხავ. საკმაოდ დიდი რაოდენობის აღფრთოვანებული კომენტარები იყო და ყველა აფიქსირებდა, რომ დიდი სიამოვნებით დაესწრებოდა შემდეგ ვებინარს. აღნიშნავდა პრეზენტატორის პროფესიონალს, რასაც მე ვადასტურებ საკმაოდ საინტერესო. დიდი მადლობა ხალხურ რუსუდან. თქვენი კომენტარი რომ იყო, მე შევხედე სახას და გვარს. ძალიან კარგი იყო, დიდი მადლობა. მოკლედ დაგემშვიდობებით ყველას. დიდი მადლობა თქვენ, რომ ესე ბოლომდე იყავით ჩემ გვერდში და უყურებდით აი ამ ვებინარს. იმედია რომ რაღაც სასარგებლო შევმატეთ ერთმანეთს. დამშვიდობებით, დროებით და წარმატებებს გისურვებთ.